Bit. Დღეს EMC-ს მორიგი live დისკუსია გვაქვს. ამჯერად დისკუსიის თემა არის სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური. ამ თვეში რამდენიმე დღის წინ სუსმა თავისი ყოველწლიური ანგარიში წარუდგინა პარლამენტს, რომელთაც პრინციპში სწორედ ეს ანგარიშია ხოლმე ერთ-ერთი მთავარი ინსტრუმენტი ამ სამსახურზე გარე ანგარიშ ვალდებულებისთვის. Da sadats printsipshi bevri zalen saintereso da chveni shekhedulebit problemuri aspekti chans da amangarishtan ikveteba arerti problema rogorc samsakhuris kompetentsiastan dakavshirebit ise mis usholt misi movaleobis shesrulobis dros shercheul strategiebs da tu politikebtan dakavshirebit da amaze chven mogvianebit upro detalorodat shegvezleba visaobrot dges ჩვენ დისკუსიის მომხსენებლები იქნებიან ვახუშტი მენაბდე, საიას დემოკრატიული ინსტიტუტების მხარდაჭერის პროგრამის დირექტორი, პაატა ზაქარიაშვილი, კონფლიქტოლოგი და სახელმწიფო მინისტრი, ყოფილი სახელმწიფო მინისტრი შერიგებისა და თანასწორობის საკითხებში, და თამთა მიქელაძე, EMC-ის თანასწორობის პროგრამის დირექტორი. ჩვენ არ გვაქვს იმისი ამბიცია, რომ დღეს სუსთან დაკავშირებით და ზოგადად უსაფრთხოების პოლიტიკასთან დაკავშირებით მთლიან დავფაროთ ყველა პრობლემურ ასპექტს, მაგრამ მნიშვნელოვანი გონია, რომ ამ საკითხებზე უფრო გააქტიურდეს მსჯელობა. ერთი შეხედვით ეს საკითხი პირდაპირ არ უკავშირდება შექმნილ საგანგებო მდგომარეობას, თუმცა თუ გავითვალისწინებთ იმას, თუ რამდენად არაორდინალური არის საგანგებო მდგომარეობის პირობებში კონსტიტუციური დემოკრატიული მდგომარეობა, და რამდენად იზრდება ამ დროს აღმასრულებელი ხელისუფლების, აღმასრულებელი ორგანოების შტოს ძალაუფლებების სხვა სახელმწიფო შტოებთან მიმართებით. ამ ფონზე კიდევ უფრო მნიშვნელოვანი მგონია სუსის კომპეტენციაზე, მის როლზე საუბარი. მე ვეცდები, რომ მაქსიმალურად ბევრი დრო მოგვრჩეს მომხსენებლებისთვის, ამიტომ ძალიან მოკლედ, უბრალოდ კონტექსტისთვის რამდენიმე ასპექტს გავუსვამ ხაზს სუსთან დაკავშირებით. კიდევ ერთხელ, რატომ არის რელევანტური ამ სამსახურის თაობაზე მსჯელობის გახსნა? პატარა ისტორიული კონტექსტიც რო გქონდეს, ჩვენთან სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური 2004 წლამდე არსებობდა უშიშროების სამინისტროს სახით. ანუ ეს თავიდანვე ჩვენ გვაქვს ეს ტრადიცია, რომ თითქოს ეს უწყება იყო პოლიტიკური და საკმაოდ გავლენიანი უწყება, და იდეალ გავლენიანი იყო ეს უწყება, რომ მაგალითად 2004 წლამდე კონსტიტუციაში ქონდა კიდეს ჩანაწერი, რომ არ შეიძლება უშიშროების ორგანოების გაერთიანება საპოლიციო ან საჯარო უწყებებთან, და ამით თითქოს ერთგვარი დამზღვევი იყო ეს ჩანაწერი კონსტიტუციაში, რომელთაც ვაზღვევდით ერთ უწყებაში ძალიან დიდი ძალაუფლების კონცენტრაციას. მაგრამ პოსტ ვარდების რევოლუციის პერიოდში ეს ჩანაწერი ქრება კონსტიტუციიდან და უსაფრთხოების სამსახურები, ანუ მაშინდელი უშიშროების სამინისტრო უერთიანდება შინაგან საქმეთა სამინისტროს, და ალბათ ესეც არ არის ახალი ამბავი, რომ მთელი ამ პერიოდის განმავლობაში სწორედ შინაგან საქმეთა სამინისტრო იყო ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი და ძლიერი სახელმწიფო უწყება 2004-12 წლებში, და ერთგვარ ხერხემალი იყო სახელმწიფო მმართველობის ეს ძალოვანი უწყება. ნუ მთელი ეს პერიოდი საკმარისი იყო იმაში დასარწმუნებლად, რომ რაღაცა იყო შესაძლებელი, და ამ ტიპის, ამ მასშტაბის ძალაუფლება ერთ ორგანოში იყო ძალიან სახიფათო დემოკრატიული მართლობისა და ინსტიტუტებისთვის. ამიტომაც 2013 წლიდან დგება დღის წესრიგში უშიშროების უსაფრთხოების სამსახურების გამოყოფა შინაგან საქმეთა სამინისტროდან, და საბოლოო ჯამში 2015 წელს ეს რეფორმა გატარდა კიდეც. უბრალოდ აქ პრობლემა იყო ის, რომ ამ რეფორმას შინაარსობრივი გააზრება აკლდა და ფაქტიურად მექანიკურად მოხდა ამ წევების გამიჯვნა, და ჩვენ კვლავაც ერთგვარ სტატუს კოში დავბრუნდით, როცა უსაფრთხოების სამსახურები აი ამ ძალიან ჭარბი ძალაუფლებით გამოიყო შინაგან საქმეთა სამინისტროს, ერთადერთი იმ განსხვავებით, რომ ეს სამინისტროს ფორმა აღარ აქვს დღევანდელ უსაფრთხოების სამსახურს. ეს არის ერთგვარი საქვეუწყებო დაწესებულება, რომელიც ანგარიშვალდებული არის, უშუალოდ დაქვემდებარებაში არის პრემიერ-მინისტრთან და ანგარიშვალდებული არის პარლამენტის წინაშე. თუმცა ყველა ის პრობლემური ძალაუფლება და გავლენა, რაც აქამდე ჰქონდა ამ სამსახურებს, კვლავაც ნარჩუნდება დღევანდელ სუსში.
აი ჩვენ რომ გავიხსენოთ იგივე 2012 წლებში ერთ-ერთი ყველაზე პრობლემური უწყებები, როგორიც იყო კუდი, ანუ კონსტიტუციური საფრთხეების დეპარტამენტი, სოდი, სპეციალური ოპერატიული დეპარტამენტი, ხო, ეს უწყებები დღეს ერთიანდება სწორედ უსაფრთხოების სამსახურებში და ფაქტობრივად მინიმალური გამჭვირვალობის სტანდარტებსაც ვერ აკმაყოფილებს ეს სამსახური დღეს. ამიტომაც ცხადია, არის პრობლემები მის მოქმედებასთან დაკავშირებით. პრობლემური არის უწყების კომპეტენცია, იმიტომ რომ დღეს სუსი არ არის წმინდა ანალიტიკური ინფორმაციის ანალიზზე დაფუძნებული უწყება. ეს არის უსაფრთხოების საკითხებთან ერთად უშუალოდ წარმართავს გამოძიებას დანაშაულთა ფართო სპექტრზე, მათ შორის ანტიკორუფციულ მიმართულებას. სწორედ ეს სამსახური არის პასუხისმგებელი მიმართულებაზე. და ასევე აქვს ოპერატიული ფუნქციები და ერთ-ერთი მწვავე საკითხი, რაც ბოლო წლებში სუსს უკავშირდებოდა, მათ შორის არის იგივე პირადი ცხოვრების ხელშეუხებლობის საკითხი და პერსონალური მონაცემების დაცვა და მოსმენებთან დაკავშირებითაც. სწორედ ეს სამსახური არის დღეს პასუხისმგებელი, აწარმოოს ფარული მოსმენა, მიყურადება და ეს ტექნიკური მომსახურება გაუწიოს სხვა სამართლომცა უწყებს. ამიტომაც ფაქტია, რომ საქმე გვაქვს ჩვენ ძალიან დიდი და მნიშვნელოვანი კომპეტენციის მქონე უწყებასთან, რომელიც არამარტო ტექნიკური თვალსაზრისით და ანალიტიკური თვალსაზრისით არის მნიშვნელოვანი, ის ძალიან ჩვენი პოლიტიკური და სოციალური ცხოვრების და ურთიერთობების ძალიან ფართო სპექტრზე აქვს სერიოზული გავლენა ამ სამსახურს. იქნება ეს კონფლიქტები, ეთნიკური და რელიგიური უმცირესობების ჯგუფები, იქნება ეს პოლიტიკური გამოსვლები და ასე შემდეგ, და ყველა ეს საკითხი საკმაოდ პრობლემურად არის წარმოჩენილი კიდეც ყოველწლიურ ანგარიშში, რომელიც მე ვახსენე საუბრის დასაწყისში, რომელზეც ჩვენ მოვამზადეთ კიდეც მცირე შეფასების დოკუმენტი და ეს საჯაროც არის. ამიტომაც რამდენიმე პრობლემა აქვს უსაფრთხოების სამსახურს, თუმცა მგონია, რომ პირველ რიგში ჩვენ უნდა დავიწყოთ უფრო მეტად ინსტიტუციური საკითხებით, შელობა და ანგარიშვალდებულების მექანიზმებით, რომელიც ერთ-ერთი ფაქტორი არის, რაც განაპირობებს სამსახურის დახურულობას, სამსახურის მხრიდან კონკრეტულ გადაცდომების ჩადენას თუ არ ჩადენის საკითხს. რამდენადაც იმ შემთხვევაში, თუ კი არ არსებობს ქვეყანაში ანგარიშვალდებულების გარე ეფექტური ზედამხედველობის მექანიზმები, მეტია ცხადია რისკები, რომ ეს სამსახური ძალაუფლებას, მის ხელთ არსებულ ჭარბძალაუფლებას გამოიყენებს არასათანადოდ შერჩევითად და კანონგარეშე მიზნებით. ამიტომაც მე უკვე აქ დავასრულებ ჩემს შესავალს და ვახუშტი მენაბდეს გადავცემ სიტყვას, რომელიც უფრო მეტად გვესაუბრება სუსის მიმართ არსებული საპარლამენტო ანგარიშვალდებულების მექანიზმზე. ჩვენ გვაქვს უკვე მათ შორის ახალი მექანიზმები და ახალი რეგლამენტი, რომელიც პარლამენტს ახალ განსხვავებულ ბერკეტებს ანიჭებს მისი მაკონტროლებელი ფუნქციების თვალსაზრისით. ამიტომაც ეს პერსპექტივა ძალიან კარგი გამხსნელი იქნება დისკუსიისთვის. ვახუშტი, გისმენთ. მოგესალმებით. მადლობა კურო მოწვევისთვის, მივესალმები სხვა მოხსენებლებს და ჩვენს მაყურებლებს. ის მოხსენება, რომელიც ახლა მიმოხილვა, რომელიც ახლა მოვისმინეთ, ძალიან კარგი შესავალი არის ჩემთვის, რომ გავაგრძელო საკითხზე მსჯელობა. ეს ძალიან კარგ საფუძველს მიქმნის მე და სწორედ აი იქიდან დავიწყებ მსჯელობა, სადაც შენ დაასრულე. და ეს შეეხება უფლებამოსილებას, ხო, სუსის და მის ფუნქციას, იმას თუ როგორ ხედავთ ამ ინსტიტუტს და საერთოდ როგორ წარმოგვიდგენია ის. როდესაც თავის დროზე 2013 წელს გააქტიურდა ეს გააქტუალურდა საკითხი შინაგან საქმეთა სამინისტროს რეფორმის შესახებ და მალევე ჩვენ ნახეთ, რომ მას გამოეყო სუსი, სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური. ჩვენი ამოცანა გახდა, ვინც უჭერდით მხარს აი ამ გაყოფას, ძალაუფლების შემცირება, ძალაუფლების შემცირება, მაგრამ პრინციპში ჩვენ მივიღეთ არა ძალაუფლების შემცირება, არამედ და მივიღეთ არა განანაწილებული
ძალაუფლება არამედ მივიღეთ ძალაუფლების ორი ცენტრი, ორი საფრთხე ადამიანის უფლებებისთვის, რამაც ბუნებრივად გააჩინა ერთგვარი რესენტიმენტივით, რამაც ბუნებრივად გააჩინა განცდა იმის შესახებ, ის მოსაზრება, რომ ისევ ხო არ ჯობდა უკან დაგვებრუნებინა სადაც იყო სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური და ნუ ამას რამდენიმე არგუმენტი ჰქონდა და აქვს, ვინც ამ მოსაზრებას იზიარებს. პირველი ის, რომ სუსის უფროსი პოლიტიკურად პასუხისმგებელი პირი არ არის და შინაგან საქმეთა მინისტრი პოლიტიკურად პასუხისმგებელი პირი მაინც იყო და ნუ მეორე, ესე იგი ორ მონსტრს ისევ ერთი მონსტრი ჯობია რა. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ეს ხედვა ჩვენ ვერ მიგვიყვანს გამოსავლამდე, ისევ იგივე წყალში შეგვიყვანს, სადაც იქამდე ვიყავით, იგივე პრობლემების წინაშე დაგვაყენებს, სადაც იქამდე ვიყავით. გამოსავალი არის არა ძველ პრობლემებში დაბრუნება, არამედ იმ რეფორმის ბოლომდე მიყვანა, რაც განზრახული, რაც იყო განზრახული, ხო? და რა არის ეს? ეს არის სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურისთვის არსებითად ანალიტიკური ფუნქციის მინიჭება, რაც მნიშვნელოვნად განტვირთავდა მისი როგორც ძალოვანი უწყების განმომდინარე პრობლემა, განკუთვნილდა მას ამ პრობლემებისგან, ხო? ანუ სუსი ძალოვანი უწყებიდან უნდა გარდაიქმნას ანალიტიკურ უწყებამდე. ხა ეს რაც შეეხება სუსის კონცეპტუალურ წარმოსახვას. რაც შეეხება მეორე საკითხი, ეს გახლავთ მისი დისტანცირება ყოველდღიური პარტიული პოლიტიკიდან, ასე ვთქვათ. მე ზოგადად აფერსაც ნაღობეგო არა მაქვს პარტიული პოლიტიკის პირიქით, მგონია რომ ჩვენ ხანდახან იმაზე უფრო უკვეცავთ პარტიულ პოლიტიკას ფრთებს, ვიდრე ეს საჭიროა. მაგრამ ამ შემთხვევაში ვლაპარაკობთ იმაზე, რომ არ შეიძლება სუსი პოლიტიკური სუსი პოლიტიკურ მანიპულაციებს დაექვემდებაროს და ემსახუროს პოლიტიკურ, ანუ ცუდი გაგებით პოლიტიკურ, ანუ ვიწრო, უბრალოდ პარტიულ დღის წესრიგს არ უნდა ემსახუროს რა, ამის თქმა მინდა, და არ უნდა იყოს გამოყენებული პოლიტიკურ ინსტრუმენტად პარტიების მიერ. რისი შესაძლებლობაც არსებობს, იმიტომ რომ ჯერ ერთი, როდესაც ვამბობთ, რომ დაუბრუნდები პირველ არგუმენტს, რომ სუსის უფროსი პოლიტიკურად პასუხისმგებელი პირი არ არის, მთელი პრობლემა იმაშია, რომ დღეს გამოცხადებულად სუსი არ არის პოლიტიკური, სუსის უფროსი არ არის პოლიტიკური პარტიულ პოლიტიკას დაქვემდებარებული პირი. ამას მაგალითად მიუთითებს ის, რომ ის 6 წლით ინიშნება თანამდებობაზე, რაც გამორიცხავს პარლამენტთან, პარლამენტ საპარლამენტო უმრავლესობასთან მას და ასე შემდეგ, თითქოს ერთი შეხედვით. და უფრო პროფესიონალიზაციაზე აკეთებს აქცენტს. თინამდებობაში თუ ჩვენ კარგად ჩაუკვირდებით, საქმე სრულიად პირდაპირიქით არის. სუსის უფროსის თანამდებობაზე განწესება და მისი თანამდებობიდან გადაყენება არის ფაქტობრივად ნდობა უნდობლობის პროცედურა. ანუ განსაკუთრებით პრობლემური არის მის თანამდებობიდან გადაყენება, რადგან არსებობს ორი მიზეზი, რის გამო შეიძლება ვადაზე ადრე დატოვოს მან თანამდებობა. ერთი, თუ ანგარიშის მოსმენის შემდეგ დეპუტატი 1/13 ჩათვლის, რომ არსებობს მისი გადაყენების საფუძველი და უბრალოდ არ მოიწონა ანგარიში, დააყენებს კენჭს და 76 მას თუ მიიღებს, გადააყენებენ თანამდებობიდან.
მეორე, ეს არის მთავრობას ნებისმიერ დროს შეუძლია მიიღოს დადგენილება და გადასცეს საკითხი განსახილველად პარლამენტს და აქაც 16 ხმა თუ მოგროვდა ნებისმიერ დროს შეუძლია გადაყენება. ან არჩევნების შემდეგ ნებისმიერ ახალ უმრავლესობას შეუძლია ამ ორი პროცედურის გამოყენებით უარგუმენტოდ გადააყენოს ამ ფორმალური არგუმენტებით გადააყენოს სუსის უფროსი და დანიშნოს ის პირი, ვინც მას უნდა, იმიტომ რომ ამისთვის მას ჭირდება 76 ხმა. ამიტომ პრობლემა რაშია? პრობლემა არის იმაში, რომ პირველი ასარჩევად, სუსის უფროსის ასარჩევად საჭირო უნდა იყოს მაღალი უმრავლესობა, ან ოპოზიციის თანამონაწილეობა, ვინაიდან იმისთვის, რომ შეირჩეს კანდიდატი, რომელიც პოლიტიკურად ლოიალური კი არ იქნება უმრავლესობის მიმართ. არამედ შეირჩეს კანდიდატი, რომელიც ყველასთვის იქნება მისაღები, თანაბრად ან ყველასთვის მიუღებელი თანაბრად და ამდენად ყველასთვის მისაღები. და მეორე საკითხია, მისი გადაყენება არ უნდა იყოს ესეთი მარტივი, როგორც დღეს არის და არ უნდა იყოს ასევე უმრავლესობის ნებასურვილზე დამოკიდებული. რა შეეხება ეს არის, ხო, ეს არის მისი ასე ვთქვათ, მიმართება პარლამენტთან დაქვემდებარების თუ მთავარი პასუხისმგებლობის მექანიზმების გათვალისწინებით. მეორე საკითხი, ეს არის უშუალოდ, ახლა თვითონ პარლამენტი რამდენად იყენებს საპარლამენტო კონტროლის მექანიზმებს სუსტად მიმართებაში. ჩვენ უყურებთ ამას დაახლოებით მისი შექმნის დღიდან, მისი სუსის შექმნის დღიდან, ჩვენ შეგვიძლია გავაანალიზოთ საპარლამენტო კონტროლი, როგორ მიმდინარეობდა და ის ყოველთვის იყო შეზღუდული. ახლა მე შემილია გარკვეული სტატისტიკური მონაცემებიც მოგიყვანოთ. აი მაგალითად 2015-დან 18 წლის ჩათვლით სულ 6 კითხვა დაისვა სუსის უფროსის მიმართ პარლამენტარების მიერ და 2019 წელს კი 1 კითხვა და სუსის უფროსმა აქედან ყველას უპასუხა ერთის გარდა. აი 2016 წელს საერთოდ არ დასმულა მაგალითად კითხვა, არავითარი არც ერთ დეპუტატს არავითარი კითხვა არ გასჩენია სუსის უფროსთან. სუსის უფროსი ასევე არც ინტერპელაციის წესით დაუბარებია 2019 წელს ახალი რეგლამენტის მიღების შემდეგ არც ერთ პოლიტიკურ ფრაქციას და ნუ მნიშვნელოვანი გახლავთ ის, რომ თვითონ როგორ უყურებს თავად როგორ უყურებს საპარლამენტის რეგლამენტი ამ უწყებას. ესე იგი, ჩვენ სუსის მიმართ გვაქვს პალავჩი ორი ტიპის კონტროლის მექანიზმები. ერთი ეს არის საყოველთაო კონტროლი, ანუ ის მექანიზმები, რაც ყველაზე ვრცელდება. შეგვიძლია ისინი გავაანალიზოთ და მეორე, რომელიც უშუალოდ სუსისთვის არის, ესე ვთქვათ, შექმნილი ან სუსის ან თავდაცვითი უსაფრთხოების სხვა ორგანოებისათვის, ხო? პირველის და გარკვეულ ნაწილზე მე ვილაპარაკე, მაგრამ მინდა ყურადღება გავამახვილო კიდევ ერთ მექანიზმზე. ეს არის კომიტეტზე დაბარება სუსის უფროსის და საინტერესო გახლავთ ის, რომ ესე იგი სამი თანამდებობის პირია ქვეყანაში, ვიზეც განსაკუთრებული პროცედურები ვრცელდება. ეს არის გენერალ პროკურორი, ეს არის სუსის უფროსი და ეს არის პრემიერ-მინისტრი. მათ დაბარებას სჭირდება განსაკუთრებული უმრავლესობა, ანუ კომიტეტის წევრთა აბსოლუტური უმრავლესობის ხარდაჭერა, მაში როცა სხვების დაბარებას სჭირდება ჩვეულებრივი უმრავლესობა და ასევე შესაძლებელი არის ფრაქციამ დაიბაროს საერთოდ არ იყოს უმრავლესობა საჭირო ამ მის კომიტეტში მოსაყვანად. მაშინ როცა აი ეს უკანასკნელი ფრაქციის დაბარების მექანიზმი საერთოდ არ ვრცელდება სუსის უფროსზე და აი დასახელებულ კიდევ ორ თანამდებობის პირს. ასევე სუსის უფროსი არის ერთადერთი თანამდებობის პირი მთელს საქართველოში, რომლის მოადგილესაც შეუძლია წლიური ანგარიში წარადგინოს პარლამენტში. ანუ არავის სხვას,
არ შეუძლია მოადგილე გაუშვას ანგარიშის ჩასაბარებლად პარლამენტში ერთადერთი თანამდებობის პირი, ეს არის სუსის უფროსი, ვისი მოადგილეც ანუ ვისაც შეუძლია არ მივიდეს პარლამენტში და მოადგილე მიავლინოს, ასე ვთქვათ. ეს ორი მაგალითი აჩვენებს იმას, რომ გარკვეული საპარლამენტო კონტროლი შედარებით რბილად უყურებს სუს. ეხლა არსებობს მეორე, როგორც გითხარი, მეორე მექანიზმი, ეს არის დობის ჯგუფი, რომელიც იქმნება სპეციალურად სწორედ თავდაცვის და უსაფრთხოების სექტორში შემავალი ორგანოების დასამონიტორინგებლად და ну акაც ჩვენ უყურებთ იმას, თუ როგორ ფუნქციონირებს ეს მექანიზმი სამწუხარო თავისთავად პირველ რიგში კითხვის ნიშნის ქვეშ უნდა დავაყენოთ ალბათ დობის ჯგუფის როგორც მექანიზმის ეფექტურობა. ეს არის ძალიან ვიწრო ჯურს ხუთი კაცისგან შედგება, სადაც ოქტომბრივად გამოდის, რომ ორი არის ოპოზიციონერი და მხოლოდ მათ აქვს ძალიან შეზღუდული წრი არის და მხოლოდ მათ აქვს ამ ინფორმაციაზე წვდომის უფლება, რომელიც სუსისგან მოდის და ეს ძალიან შეზღუდული რესურსები აქვს ამ მექანიზმს კონტროლის განხორციელების, რასაც აჩვენებს მისი პრაქტიკაც. მართალია, სუსი როგორც წესი არ არღვევს ხოლმე კანონს და ანგარიშებს დროზე აგზავნის, დროზე აგზავნის დობის ჯგუფში, მაგრამ მეორე მხრივ დობის ჯგუფს არ აქვს ერთი, აი ამ ანგარიშების ანალიტიკურად დამუშავების შესაძლებლობა, მას არ აქვს საკმარისი აპარატი ამისთვის. თუ სწორად ნახო, სულ ერთი ადამიანი არის, ვინც ემსახურება ამ საპარლამენტო მექანიზმს. და მეორე მნიშვნელოვანი პრობლემა არის ის, რომ დობის ჯგუფი თვითონ არ იყენებს პროაქტიულად საკუთარი კონტროლის მექანიზმებს. მაგალითად, მას შეუძლია ვიზიტები განახორციელოს სხვადასხვა ინსტიტუტებში, რასაც ის არაკეთებს, მას შეუძლია გარკვეული ანგარიშები გამოითხოვოს პროაქტიულად და ნუ აქაც გარკვეული ხარვეზები არის და ისე ვერ მუშაობს, როგორც პრინციპში საჭიროა, რომ მუშაობდეს და მეტი ყურადღება ეთმობოდეს იმ საკითხებს, რომელიც ჩვენთვის ყველასთვის მნიშვნელოვანი და საინტერესო იქნებოდა. თავად დასკვნების კი, რომელიც აი ამ ანგარიშებზე გამოიცემა, იქნება ეს ვთქვათ რიგარეშე თუ ყოველწლიური, ზუსტად ყოველწლიური, ძალიან ზოგადია, ზოგჯერ რაღაცა ერთი წინადადებით შემოიფარგლება ხოლმე, სადაც უბრალოდ კომიტეტი ეთანხმება ყველაფერში, ამ პარლამენტი იზიარებს ყველაფერს, რასაც ესე იგი სუსი წარუდგენს მას და რეალურად ის საქმიანობა, რომელიც საჭირო არის აქტიური საპარლამენტო კონტროლისთვის სუსის საქმიანობაზე ჩვენ საკანონმდებლო ორგანოში ვერ ხორციელდება. აი ეს იყო პრინციპში ძირითადად რისი თქვას მინდოდა, ნუ რომ შევაჯამოთ ეს არა საკმარის საპარლამენტო კონტროლს განაპირობებს. პირველი, დანიშნვის და გათავისუფლების პროცედურა, რომელიც არ არის კარგი და არ უზრუნველყოფს დამოუკიდებლობას და შესაბამისად რახან პარტიული პირია სუსის უფროსი, უმრავლესობას არ აქვს მისი კონტროლის სურვილი. მეორე, გარკვეულ
ხელშეუხებლობას ანიჭებს მას პარლამენტის რეგლამენტი ცალკეულ საკითხებზე და ანუ მესამე ძალიან პარლამენტართა ძალიან ვიწრო ჯგუფს მიუწვდება ხელი სუსისუფროსის აკუთა სუსის როგორც ინსტიტუტის საქმიანობაზე და ეს კიდევ უფრო ართულებს ისე საქმიანობის კონტროლს. ამას ემატება პარლამენტის შეზღუდული რესურსები, თვითონ კომპეტენცია დეპუტატების ამ სფეროში, რაც ძალიან სპეციფიური საკითხია და ეს ყველაფერი ერთად საბოლოო ჯამში ჩვენ გვაძლევს არასახარბიელო სურათს საპარლამენტო კონტროლის თვალსაზრისით ამ მიმართულებით. დიდი მადლობა, ვახუშტი. პრინციპში საინტერესო შეჯამება იყო ინსტიტუციური თვალსაზრისით და შენს მიერ ეს მოყვანილი კონკრეტული მაგალითებით კანონმდებლობის მოწესრიგების, ნუ კარგად აჩენს იმ ლოგიკას, თუ როგორ ხედავს კანონმდებელი და ჩვენი ზოგადად პოლიტიკურად როგორ არის დანახული უსაფრთხოების სამსახურის სტატუსი და როლი, თუნდაც ის, რომ უსაფრთხოების სამსახურის უფროსის სტატუსი თუ დაბარება პარლამენტში კომიტეტის მიერ ზოგიერთ შემთხვევაში გათანაბრებული არის პრემიერთან, ეს უკვე მიუთითებს ხომ რაღაცაზე. და ასევე ძალიან საინტერესოა ისიც, რომ შენ თქვი, რომ ზოგადად საკითხების პოლიტიზირებაში თავისთავად პრობლემას ვერ ხედავ და ნამდვილად ასე არის, თავისთავად პოლიტიზირება რაღაც საკითხის ნამდვილად არ არის, ნამდვილად შეუძლებელია ვისაუბროთ ჩვენ კარგის და ცუდის განზომილებით ამაზე. უბრალოდ უსაფრთხოების სამსახურთან მიმართებით ძალიან საინტერესო არის და თვითონ ამ სამსახურის როლი როგორი უნდა იყოს პოლიტიკაში და უნდა იყოს თუ არა ეს სამსახური პოლიტიკის განსაზღვრელი და გადაწყვეტების მიმღები, თუ უნდა იყოს ანალიტიკაზე დაფუძნებული რაღაცა ინფორმაციების, კონსულტაციების, რჩევების და ექსპერტიზის მომწოდებელი უწება. და აქ ლოგიკურადაც კარგად შემოდის უკვე ბატონი პაატას თემა. ბატონი პაატას ძალიან საინტერესო გამოცდილება აქვს ბატონ პაატას კონფუტოლოგიის დარგში, მინისტრობის პერიოდშიც ძალიან საინტერესო არის თქვენი გამოცდილება ბატონ პაატა. როგორი იყო უსაფრთხოების სამსახურის როლი ასეთ კონფლიქტების საკითხებში, რომლებზეც თქვენ ქონდათ შეხება? და რა ტიპის გამოცდილება არსებობს ამ კუთხით? ძალიან საინტერესო არის ეს გამოცდილება. სამ სიტყვას მოგცემთ, უბრალოდ მინდა ჩვენი მსმენელისთვის, მაყურებლისთვის თქვა, რომ კარგი იქნება, თუ კი საინტერესო კითხვებს, საკითხებს, რომლებსაც სადისკუსიო თემებსაც მოგწერთ, ჩვენ მოხსენებების შემდეგ გვექნება დროც, რომ დასმულ კითხვებზეც ვისაუბროთ და მოხსენებებმა უპასუხონ თქვენს კითხვებს. ბატონო პაატა, გისმით. მოგესალმებით, დიდი მადლობა, და მნიშვნელოვანი თემაა და დიდი მადლობა, რომ ამ საკითხზე უთმობთ დროს და მივესალმები ჩვენ ვინც მე გვისმენს. მართლაც სახელმწიფო დემოკრატიულობა განისაზღვრება ბევრი პარამეტრებით, ბუნებრივია, მაგრამ ერთ-ერთი წამყვანი პარამეტრი მითუმეტეს პოსაბჭოთა ქვეყნებიდან, იმიტომ საბჭოთა კავშირი და პოსაბჭოთა ფენომენი უნიკალური იყო დედამიწის ზურგზე, სამწუხარო ექსპერიმენტი იყო, რომ ჩვენ შეგვეხო სამწუხაროდ და ჩვენ ჯერ კიდე ამ კონვულსიებში ვართ, ამ პოსაბჭოთა კონვულსიებში და ერთ-ერთი გამოვლენა არის სწორედ რამდენად უშრები სამსახურები ჩართულები არიან საზოგადოებრივ ცხოვრებაში და ეს ჩემი ბატონო პაატა, მე გვინდ თქვენი მიკროფონი არის მის. ეს მის იმედია. კი. ხო, იყო რამე საქვი, არცათ არ ყოფილა ჩემი ხმა? არა, თავიდან ისმოდა, ბოლოში გაითიშა ცოტა. ხო, რაღაც ხო, მოკლედ ისა რა ქვია, ჩემი შეგნებული ცხოვრება ბევრ ამეზე დამოკიდებით, ბევრ თემებთან იყო შეხებაში, ეს ადამიანის უფლებები, კონფლიქტები, უმცირესობის უფლებები, როგორც ეთნიკური, ისე რელიგიური ნაციონალიზმი და ამავდროულად და ამათონ ფორმით ყოველდღე ვაწყდებოდი ხოლმე უშრობის სამსახურების კვალს, ნაკვალებს და ამიტომ ეს თემა
ძალიან მნიშვნელოვანია. მე მარ კრიტიკული და კრიტიკოთ უყურებ იმას, რამდენად უნდა იყოს ჩართული საერთოდ უშვების სამსახურები დემოკრატიული სახელმწიფოს შენებლობაში და განვითარებაში, მაგრამ მე არ უყურებ ამას როგორც დისიდენტი. მე თამამად შემიძლია გითხრათ, რომ მიუხედავად იმისა, რომ ჩემი ცხოვრების დიდი ნაწილი საზოგადოება მიცოს როგორც არასამთავრობო სექტორის წარმომადგენელს, მე ჩემი ცხოვრების განმავლობაში ამა თუ იმ ფორმით მუდმივად ვიყავი ხოლმე ხელისუფლებაში და კონდა უნიკალური გამოსლება სუსტანტიან ანუ უშვების სამსახურებთა თანამშრომლობისა მოგესწრება როგორც კი საქართველოს გახდა დამოუკიდებელი ომი დაიწყო საქართველოში აფხაზეთის ტერიტორიაზე და მე სახელმწიფო მოხელე ვიყავი და მე ადამიანის უფლებებში მუშაობდი მაშინ კომიტეტი არსებობდა სპეციალობაში სახალხო დამცველის ინსტიტუტი არსებობდა და რაღაცნაირად მოიმიწია ესე რომ მე ვიყავი ტყვეთა გაცვლის კომისიის ხელმძღვანელი ერთ-ერთი ხელმძღვანელი რეალურად მე ვიყავი მართველი ტყვეთა გაცვლა ადამიანის უფლებები ჰუმანიტარულ საქმეებში მე მებარა ომის დროს და შეუძლებელია არ ქონოდა შეხება უშრობის სამსახურებთან ჯერ კიდე პოსტაბჭოთა ახალსაფრთხეში ISS-ა დაიშალა ასე რომ მე მათთან თანამშრომლობის გარეშე მე ვერ გავახორცელებდი თქვენთა გამოყვანას, გაცვლას, ასობით ადამიანის ევაკუაციას, ოქსოხუმიდან ისე გუდაუთიდან და ასე შემდეგ. და გავიცანი პირველად შემეცვალა მე გულახდათ გეტყვით დამოკიდებულება საბჭოთა კაკებს მიმართ. უკეთესობისაკენ, იმიტომ რომ ის ხალხი დამხვდა, ვინც იყვნენ საბჭოთა კაკებს თანამშრომლები ყოფილი და მთელი გული და სულით გადმოვიდნენ ქართულ ხარეს. მართლა ბევრი დარჩა ბუნებრივი რუსულ ხარეს და ეს დიდი გამოწვევები ქონდა მაგალ. და მე მათ ხედავდი საქმეში, აფხაზეთში ხედავდი, როგორ მოქმედებდნენ ისინი. მაგრამ ბევრი მათგანი ავღანეთში ნამსახურები იყო, გენერლები იყვნენ, წამყვანი ფიგურები იყვნენ და ახლა პენსიაზე არიან. ერთი გვარი შემდეგ თქვა ხოთი, იმიტომ რომ გარდაიცვალა სამწუხარო და ავტოიოსელი არის, რომელიც მართლა დაანახულ მეგობრობას კი მქონდა მასთან, აფხაზეთში იყო და აფხაზეთ უშრებს სამსახურის ხელმძღვანელი იყო. ამიტომ მართან მქონდა უნიკალური გამოცდილება, როგორ უნდა რა უნდა იყოს სახელმწიფო უშრების სამსახური. ანუ ის უნდა ემსახურებოდეს სახელმწიფოს ინტერესებს და პოლიტიკოსებს. მაშინ იყო კომუნისტური პარტია ადრე და მართლა მიეჩვენა რომ არის კომუნისტური პარტია, გინდა პოლიტიკაში ყოფნა წადი პარტიაში. და შენ თუ ხარ უშრებაში, შენ ემსახურების სახელმწიფოს რაღაც ინტერესებს. შემდეგ კონდა რაღაც გარკვეული პაუზა და შემდეგ როცა მიხეილ სააკაშვილი გახდა იუსტიციის მინისტრი, ჯერ კიდევ შევარდნაძის პერიოდია, მან მას ჩვენ რაღაც ახლო უთითებები ქონდა და მან მიმეწვია ციხეებში, მაშინ სწორედ იმ დროს იუსტიციის სამინისტროს დაექვემდებარა სახელმწიფოს სამსახური დეპარტამენტი და მე ვიყავი ერთ-ერთი ხელმძღვანელი თავმჯდომარის მოადგილე ვიყავ, მაგრამ პრაქტიკულად მე ვიყავი სააკაშვილის უშრებას ეკოს იქ აგენტი იმ ინსტრუქტორებში საშინელი კორუფცია და ასე შემდეგ და იქა დაფხდა იქა უშრების სამსახურის ხალხი ჯერ კიდე ყოფილი საბჭოთა ხალხი საბჭოთა სამსახურები რომლებიც იყვნენ ამ კორუფციიდან სუფთან ანუ ეს ემსახურებოდნენ სახელმწიფოს ინტერესს საიდუმლოს რაღაცებს ციხეებში და ოპერატიულ სამსახურს და ასე შემდეგ იქაც კიდე ერთხელ ვნახე რა არის პროფესიონალიზმი რანი პროფესიონალიზმი და ამიტომ მე არ მაქვს დისიდენტური დამოკიდებულება მათ მიმართ და მე არ მაქვს რაღაც რო ფსუსი არ ვარგადა რა საშინელება არა ჩვენ ნებისმიერ დემოკრატიულ სახელმწიფოს უნდა ყავდეს მყარი მდგრადი პროფესიული კომპეტენტური უსაფრთხოების სამსახური რომელიც არის ინსტრუმენტი პოლიტიკაში პოლიტიკოსის ხელში აი ეს არის ჩვენი დღევანდელი პრობლემა და მესამეჯერ უშვების სამსახურის წარმოადგენს 25 მინისტრი აი როგორც გალაქტიონი ამბობს თავის ცნობილებში, სულ სხვა ხალხი ჟრიამული მესმოდა იქ. აი სულ სხვა კატეგორიის ადამიანები არიან ქართული კარგი ნაციონალისტები, პატრიოტები, არაფერი საერთო არ აქვს საბჭოთა კავშირთან და არიან ნულის დონის კომპეტენტურები. კვალიფიკაცია, რას მე მასში ვნახე, საერთოდ ანუ მათ გონიათ რომ მათზეა დამყარებული სახელმწიფო. და ისინი მართავენ სახელმწიფოს. და ეს არის პოლიტიკოსების ბრალი პირველ რიგში. ეს არ არის მათი ბრალი. იმენა, ანუ საქართველოს პრობლემა დღეს არის არაკომპეტენტურობა ყველგან, მათ შორის უშრობის სამსახურებში, მაგრამ როცა პოლიტიკოსი არ არის კომპეტენტური და ძალიან იოლად და ბედნიერად გადასცემს ვალდებულებას სხვას, ეს სხვა უშიშროება ძალიან დიდი სიამოვნებით ამას ასრულებს. ამიტომ, როგორც კი დავინიშნე მინისტრად, ეხლა მე ლექციებსაც კითხულობდი პოლიტოლოგიაში და პოლიტიკის ანალიზში და ასე შემდეგ და რაღაც წარმოდგენები ჰქონდა, თუ როგორი უნდა იყოს დემოკრატიული სახელმწიფო. თანაც ვარ წამყვან ჩემი აზრით, ერთ-ერთი საინტერესო დემოკრატიული პარტიის წევრი ვიყავი, რესპუბლიკური პარტიის წევრი. მუშა მიგვიწვია რესპუბლიკური პარტია, თავისუფალი დემოკრატები, ანუ რაღაც ის ცენტრისტული ლიბერალური ხელებულის პარტიები, რომლებიც საქართველოში ზრუნავდნენ დემოკრატიისათვის. როცა მიმიწვიეს მეც
იქ თავრობაში ჩავთვალე, აჰა, როგორც იქნება მოვიდა დემოკრატიის დრო, ასე ჩავთვალე მე. და შესაბამისად დავიწყე მოქმედება, როგორც დემოკრატი მინისტრი უნდა მოქმედებდეს. შესაბამისად სუს უყურებ როგორც ინსტრუმენტს, რომელიც ამეხმარებიან ანალიტიკაში მომოწმიან ინფორმაცია საფრთხეების შესახებ, აკვია რისკების შესახებ, რათა მე როგორც პოლიტიკოსი მას ყველაფერი გავითვალისწინო. და უცებ ერთ-ერთი პირველი შეხვედრა შეხება რაც მქონდა, უცებ მითხრეს რომ ჩვენ გავიგეთო, რომ შენ აწამოე პოსუხარესანო პატიმრების განთავისუფლებაზე მოლაპარაკებას. ეს ჩვენი ფუნქციაა, და უთუოდ თქვენი ფუნქცია რატო არის ეს? საიდან მოიტანეთ ესა? ანუ პირდაპირ დამ მომსვეს თვითონ თავის ადგილზე. ანუ მითხრეს რომ ეს შენი საქმე არაა. და მაშინ არ არის შენი საქმე. მე მომსვე ადგილზე და მეუთხარი შენი საქმეა. ჯერ ეს კარგად ვიცი ეს თემა. განთავისუფლება ადამიანების, ხუმანიტარ ეს ადამიანის უფლებები ჩემი სფეროა, გარკვეულწილად და კარგად ეს ვიცი ეს გზები, მისმენი კარგად მიცნობენ მე და არის საშუალება მისი. და მოკლედ პირველივე დღეებიდანვე დაიწყო ეს წუწაობას ვიტყოდი, რომ ძალიან კორექტულ ფორმებში, მაგრამ ჩვენ თვლით, რომ ეს ჩვენ უნდა ვიცოდეთ, ამის შესახებ კარგი იქნება თუ ჩვენ ამ შეგვატყობინებთ. მე კი პრინციპულად ამატყობინებთ, მე ვამბობდი, მაშინ ჩვენ არ ვაშენებთ დემოკრატიულ სახელმწიფოს უკაცრავად რა, არ ვაშენებთ. ამას მოყვა სხვათაშორის სისტემები, რაც მე ახლა ქვია მე შემდეგი კერძო თემა იქნება რელიგიური საკითხები, ამას მოყვეს ისლამის ესა ისლამური თემის ქვია გააქტიურება, ეს მეჩეთების პრობლემები, ეს მინარეთი, სამთაწყარო და უამრავ 4-5 ფრენს იყო ესეთი საქმე იყო. იქა ჩავერთე აბსოლუტურად გულწრფელად როგორც მინისტრი, იმიტომ რომ მე თვითონ მე მეხება, თანაც ჩე სამინისტრო შეგნებულად ავარქვი სახელი სამოქალაქო თანასწორობის. თანასწორობა წამყვანია პირველ რიგში, იმიტომ რომ საქართველოში არ არის დღეს და ეს კიდე ახლა გამოშთა კორონავირუსის დროს, როგორ არის ესეთუ რელიგიური ორგანიზაციები, როგორ არიან მაგალითად უპირატესობა თუ მცირე ნიჭებული. ამიტომ იქაც ჩავერთე, იქაც უცებ ხელში წავამარცხეს, რომ ეს ისლამი შენ თემა არ არის. დაბავი თემა არის, ანუ მაშინ სახელმწიფო რომელი სტრუქტურა, პოლიტიკური სტრუქტურა, რასაც ახლა ვახურთი ამბობდა, პოლიტიკური სტრუქტურა რომელი აგებს ამაზე პასუხს, თუ მარტო სუსი აგებს ამაზე პასუხს. ანუ აშკარად მათ მონოპოლიზირებული აქვს თემები, რომელიც მეხებოდა მე. ეს იყო კონფლიქტები, ეს იყო ეთნიკური უმცირესობები და ეს იყო რელიგიური უმცირესობები. რაც შეწყვეტილი მიუღებელი იყო და მეც ვურჩობდი ნამდვილად არჩავეხვი ამ თემაში და ხელფასის გამო და მანქანის გამო არ ვაპირებდი მე იქ რაღაც შექმნას, ილუზიის შექმნას, რომ თითქოს ყველაფერი წესრიგშია. ამიტომ გავნავდა ჩემი საქმიანობა და ძალიან ესეთი საინტერესო ფაქტი იყო. мама ყველაფერი პირველ წლებში ხდება, როცა მოხდა სასამართლო, ქვია სასამართლო კიდე რაღაც იურისპუდენციის რაღაც რეფორმები, როცა შეკრებითობა გაუქმდა და პატიმრების დიდი ნაწილი აბსოლუტურად სამართლიანად აღმოჩნდნენ გარეთ, იმიტომ რომ აბსურდული გაწყვეტება ჰქონდა თავდაპირველად მიღებული ასულ მოძრაობას შეკრებითობა გამოდინარე და ერთ-ერთი პატიმარი იყო ესა დუდაევი, ცოცხალი არაა და ამიტომ შეიძლება მისი გვარის დასახელება, მარეკ დუდაევი, ცნობილი ასევე ნახოთ კრიმინალი, მაგრამ თავის წოდები ბატონო პატა ბოდიში, მე მგონი კიდევ ერთხელ გაითიშა თქვენი ხმა და იქნება თავიდან რაღაც ტექნიკური პრობლემები არა. ფლესმის? კი, ახლა ისმის. ასე არ ვიცი, ხდება, შეიძლება ხოლმე. მოკლედ ესა მარეკ დუდაევი აღმოჩნდა, ესა რა ქვია, განთავისუფლებული და ძალიან ეფექტურად მაშინ ივანიშვილია პრემიერ-მინისტრი და ურეკა უთხარი რომ ესეთ ადამიანი გარეთა ჯობი კარგად გავყიდოთ. და ესა რა ქვია, მაინც მიდის თავისუფალია, კანონმა განთავისუფლა. და მოდი ვიტყვი მე ოსებს ვიტყვი რომ მე ვარ განთავისუფლეს კაცი და მომეცით იმის სამაგიეროთ. და მარ ხაიაშ მორდა კაცი ქუჩაში გამოვიდა ციხიდან გარეთ, ჩავსვი მანქანაში, ვიტყვი მე განთავისუფლებ შენ და ხა მიმყახვარ ერგნეში. და ეს რა ქვია, გზაში ურეკა და გამოდი უკვე პრემიერმის ველაპარაკე, ველაპარაკე შეიძლება საკუთა მინისტრს რა ქვია, ღარიბაშვილს მაშინ და დამთავრდა ყველა და ამასობაში დავარიკვინე ამას თავის სახლში, ცხინვალში და გზაში მე წამოვიდა თბილისიდან მივდივარ ცხინვალში და გზაში ვაკეთებ ამას ყველაფერს. და მივადექი ერგენეც, იქეთ უკვე იცოდნენ, მოვიდნენ და უკვე ავაგორი კარგი საქმე ესე რომ აფხა ოსებს თქვათასე ავკიდე პასუხისგებლობა რომ მე ხ განთავისუფლებ კაცს, აი მოვედი ახალი მინისტრი ხო ხედავ გორე მაგარ რაღაც ვაკეთებთ და ეხა თქვენგანაც მჭირდება ნიშანი რომ თქვენ ეს ამ დააფასეთ და დაიწყე მოლაპარაკებები რომელიმე პატიმრის განთავისუფლებას იქედან რომელიც მე მინდოდა ყველაზე მაღალი ვისაც 15 წლიანი პატიმრობა ჰქონდა ერთ-ერთი ყოფილი მინისტრი იყო სანაკოევის სააკაშვილის დროს როცა მოკეთა უცებ ჩამერთო სუსი და მოიდება თავის აგენტისა და გამოყვანა
და ამაზე აირია სიტუაცია, მართლა ისინი აშკარად ოსები მიხვდნენ, ამათ გონიათ რომ ძალიან იოლია ჩვენ სკოლაზე ვატარო ცხვები. ისინი მიხვდნენ, როგორც კი ჩვენ რომელიღაც გვარდავასახელეთ არა სტატუსური, მე თქვი ყველაზე დიდი ხანძლი ვინცა ის მომესა ამ ტიპის არა, როგორც კონკრეტული აჰა ეს თუ გჭირდება და დაიწყეს იმაზე ვაჭრობა. მე უნდა ხალხს როცა გვარს ასახელებ, მაშინვე მეორე მხარე ახსნის ამაზე რეაგირებას. ისე იგი, მას შეიძლება შეჭirdება ეს. უცებ გაშიფრის სამიანი როგორც აგეთი. ინტერნეტ პრიმიტიული ეს იყო რა ქვია. ოპერაცია გაკეთებული. უცებ, ანუ მე ვაწამებ მოლაპარაკებებს და ჩამიხტრე. მოლაპარაკებებს და მოინდომეს შემიდან გვერდის ავლით სხვა კაცის გამოყვანა. არა იმისა, ვიც მე გვარი ასე მეტერესდა. მე უნდა ვისაც ყველაზე მაღალი ვადა აქვს ის მომეცით. და ამაზე დავთანხმდა. მე გვარიც კი არ ვიცოდი, ანუ მიხვდნენ ასე რომ მე არ ვეძებ, ანუ ვიც ყველაზე ძევე დავამტყოფია სიტყვას. ანუ ჰუმანიტარული კონტექსტი და გამონდრებ უდგებოდი და არა. და აშკარად პრაქტიკულად თვითონ ჩამიგდეს საქმე და მთელი 5-6 თვე მომინდა მე შემდეგ გადა გამომესწორები და მაინც ის კაცი გამომეყვანა ვინც მე გამოიყვანე. დღემდე არის ლეგენდა სუში, დღემდე ლეგენდა რომ ზაქარიშვილმა ჩაგვიგდო საქმე და ეს კაცი რომელიც გაუშვა დუდეევი ბრალდება მე. ესე ჩემი კარგად შექრილი, შეკერილი ლეგენდა დღემდე მუშაობს როგორც სინამდვილე. ისიც კი არიციან რომ ეს ლეგენდა და არა სინამდვილე. ისიც კი არიციან რომ ეს კაცი განთავისუფლა სასამართლომ და არა ზაქარიაშვილმა. მე გავიგე როცა განთავისუფდა მასში და 1 საათში გავაკეთე ოპერაცია. ანუ აი ეს არ მათი კომპეტენცია. დღემდე როცა მათთან კონტაქტები ან და ზოგიერთ რომელიც პატრონს ემზა კონტაქტები აქვს, აი შენ მაინც ბრალდება ისო დუდევი განთავისუფლე. ხალხი მეუბნები ახლა გარეთ გამოვიდა და ხმამაღლა ვილაპარაკო ესა? ნუ არ არის ეს. ანუ თქვენ მაინც უშიშროება უნდა იცოდეთ, რომ ესე არ მომხდარა. ანუ აქვთ აბსოლუტური, რა თქმა უნდა, განცდა რუსენი რევიან ყველაფერში. ეს პრობლემები იყო ისლამთან დაკავშირებით. ეს ბათუმის მეჩეთი, ჩემთვის მიმაჩნია რომ ეს ყველა დიდი შეცდომა რაშო დღემდე არ აგვაქვს გაკეთებული. აკვია აღმასთანთავული იმედია უფრო მეც ილაპარაკებს ან და მინდოდა თბილისში ყოფილიყო სასწავლებელი, სასულიერო სასწავლებელი, რომ ჩვენი ესა მუსლიმები არ მიდიოდნენ უცხოეთში სასწავლებლად, არამედ ჩვენთან საქართველოს სწავლობდნენ და აღებულობდნენ თავიანთ საქმეა სასულიერო კვალიფიკაციაზე ასე შემდეგ. უამრავესი საკითხები, რომელიც სუფთა პოლიტიკური უნდა იყოს, არის ისინი საბოლოო ჯამში ადებენ საბოლოო ვეტოს. ჩემი აზრით არის სამი ძირითადი მომენტი. ეს არის პირველ რიგში, რომ ესენი მათ აქვთ განცდა, რომ ეს პოლიტიკოსები მოდიან და მიდიან და ჩვენ აქ ვართ, ვინცა ვართ. და ეს მოდის უკვე, აი რა თქვა უკვე ბახუშტი უკვე თქვა, რას მას შემდეგ რაც შეიცვალა ნაცვლად მოძრაობის დროს, პრაქტიკულად მერაბიშვილმა აღადგინა ბერიას ტიპის უშუება. ყველგან და ყველაფერში უნდა იყვნენ ისენი, მაგრამ მე რომ შევანაძრო იყო ძალიან სუსტი იყო ქვეყანა და მოშლილი იყო ყველაფერი და მართლა რუსეთის კაგები ყველგან ყველაფერში მუშაობდა იმდენად თანაც არც იყო ანტირუსულიც კი არ იყო საქართველოს რომ მათ ძალიან ბევრი ემუშავა თქვა და ასე და მოშლილი იყო მთლიანად ეს უშრობის აფსახურები რათა არ შექმნილიყო მეტნაკლებად ნორმალური. ნაცვლად მოძრაობის დროს აშკარად ხდება რომ ხდება მათი მობილიზაცია, გაყრა ხდება ყველა შესაძლო პრორუსული ძალებისა ნამდვილად ეს გაკეთდა, მაგრამ არ მოხდა მოყვანა კომპეტენტური კვალიფიცირებული ხალხის. ადრე ვინ და საბჭოში ესეთი მონსტრი არსებობდა, მათ ჭირდებოდა ძლიერი ღონიერი უშიშროების სამსახური. ნამდვილად ქონდა დიდი სკოლები ქონდათ. მინსკში იყო, სადღაც იყო, სადღაც იყო დიდი სკოლები იყო ესეთი უშიშროების. და ამზადებდა. დღეს ეს ხალხი სამზადება არ უთი ჩვენთან არის რაღაც აკადემია, სადაც მაგრამ მარტო კონფლიქტები და მეცო ასამბლეა მითებს. მითებს ასამბლეა და არა რეალობას. მაგალითად, რამდენჯერაც კი რომელიღაც უშიშროების აკადემიის სტუდენტმა მოინდომა ჩემთან გასაუბრება კონფლიქტებზე, იმდენჯერ მითხრა რომ ჯობია არამედ ჩოდეს მე თქვენ გელაპარაკებითო. ძალიან გულსაწყვეტია. როცა მაგ საკმაოდ კაფიო მე ლექციებს ვკითხულობ და კაფიო ისტორია თუ როგორ ვითარდებოდა საქართველოსში კონფლიქტები, გამსახურდიას პრობლემები იქ. ბატონო პატა დიდი ბოდიში კიდევ ერთხელ გაითიშა თქვენი მიკროფონი. დიდი ბოდიში რაღაც არ ვიცი რა ეს გასაკეთებელი ეს ყველაფერი. ამიტომ მაშინ შემოწყობა მაშინ მაჩვენის. ამიტომ ეს არის პირველ რიგში საბჭოთა პოსაბჭოთა განცდა, რომ ქვეყანა დაფუძნებულია უშრობის სამსახურებზე. ეს არის ყველაზე სერიოზული გამოწვევა ჩემი აზრით დემოკრატიულ სახელმწიფოში საქართველოში. მეორე, ეს არ არის მათი პრობლემა, ეს არის უკვე მეორე პრობლემა. პოლიტიკოსები ამას ეთანხმებიან. ესა ჩვენი ნომერ პირველი პრობლემა. პოლიტიკოსები ეთანხმებიან, რომ სუსი ეს არის რაღაცა წმინდა ძროხა, მის ხელშეხება არ შეიძლება, რაღაც მისტიკა, რაღაც განსაკუთრებული მოვლენა. რაღაცაა ყველაზე ოროსანი სუსის ოფიცერი უფრო მაღლა დგას, ვიდრე ნიჭიერი ჭკვიანი პოლიტიკოსი. ეს გამორიცხულია.
ჩვენ გვაქვს არათი ფაქტები უკვე შემდგომ ზოგადად ხო შეიძლება იცის კიდევაც როგორ ახდენდნენ გადაბირებას არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლებისას სუსის ოფიცრები პრიმიტიული დონით იარაღის ამოღებით ჩადებით იმ კაცმა რომ ხალი მოკლა ახლა აივნიდან შემთხვევითი არაა ეს სისტემის ნაწილია ეს არ იყო შემთხვევით ხარში გასულილი იარაღი ეს არის აი მათი ესეთი უტიფარი განცდარისები ბატონ პატრონები არიან ყველაფრისა და რამდენჯერ უნდა იმდენჯერ გაისურის იარაღს როგორ ახდენენ თქვია გადაბირებას არასამთავრობო სექტორი ვიცი კარგად ამიტომ ამბობთ რომ დაწყობა სხვა სფეროებშიც როგორ ხდება ესეთი უტიფარი ფორმებით ფულის დადების მუხლებზე იარაღის ამოღება ჯიბიდან მეორე ჯიბში გადატანა და აი მე მგონი ბერიას დროსაც კი ახდებოდა ასეთი პრიმიტიული რაღაც მეტი პროფესიონალები მეგონია მაშინ იყვნენ თუმცა თქო უნდა იყვნენ კვლელები და საშილებება და შედარებას კი არ მინდა იმათ ისტორიები კარგად ვიცი ასე რომ აი ამ ხალხს პოლიტიკოსი თulis რომ ნუ თუ მოდის იქედან ეს თუ სუსმა გამოგვიძან წერია თქო უნდა შევასრულოთ რატო უნდა შეასრულო რატო არ უყურებ ამას კრიტიკულად ამიტომ ძალიან ბევრი პოლიტიკოსი ბედნიერია როცა შეოცურებს მას ან რა ქვია ოდერი ან ვინმე წერილს რომ ჯობია ეს მომენტი იყოს გათვალისწინებული და ძალიან კარგად მოყოფილები არიან პოლიტიკოსები შეადო პრობლემა არის ის რომ ძალოფლება ქუჩაში გდია როგორც ერთპარტიული მართლობის სისტემა და ყველაზე იოლად ამის მართვა შეუძლია სუს და მესამე ყო ჩემ თავი პრობლემა რა იყო მათთან ჯანდაბას თქვენი თავი ვამბობდი კაი მართეთ ქვეყანა თუ მართლაც სხვა არავინ არაა და თუ ასეთი უძღეური პოლიტიკოსები ყავს მაშინ კომპეტენტურები მაინც იყავით რა როცა მოდიხარ მე და ჭკუას მასწავლე კონფლიქტებში მე არა ვარ, მაგრამ მაქვს პრეტენზია რომ მაგარი ვარ, კი ბატონო, მე შევაბი რომ არიწოდე, მაგრამ ჩემზე მეტი უნდა იცოდე. ჩემზე მეტი უნდა იცოდე. და როცა მეუნები რომ არ გამოიყენო სიტყვაზე, ჩემს ყოველდღე მიუღებელი ტერმინი სამხრეთ ოსეთი, არა? და გამოიყენეს სამხრეთ საქვია, ცხინვალის რეგიონი, ის უნდა იცოდე რომ არსაც საერთაშორისო დოკუმენტებში არ გვიწერია ცხინვალის რეგიონი. ყველგან გვიწერია სამხრეთ ოსეთი და საქართველოს ხელი აქვს მოწერილი ამაზე. და შენ ისიც კი არ წაგიკითხავს სააკაშვილის სარკოზის დოკუმენტი რომელიც არის ნახევარგვერდიანი და მოდი ხარ მე ჭკუას მასწავლე როცა ბოლოს საერთაშორისო დოკუმენტი ჩვენ გვქეს როგორც ჟვანია კოკოვიცის მიერ ხელმოწერილი დოკუმენტი სადაც ეგჟერა ნახსენები სამხრეთ ოსეთი ანუ ჩემზე კომპეტენტური იყავი როცა ჭკუას მასწავლე და მაშინ კი ბატონო შეიძლება მზად ვიყო მოკვებოდე გარდამავალ პერიოდში ქვეყანაში როგორი როლი უნდა კონდეს სუს და რა თქმა უნდა სანკარიში რაც ის გამო ჩვენ შევიკრიბეთ დღეს არის თელი კონფლიქტებზე რა თქმა უნდა რუსეთია საფრთხე. რა თქმა უნდა რუსეთია საფრთხე, მაგრამ რატო არის რუსეთი საფრთხე? რას იყენებს და რა ინსტრუმენტებს იყენებს რუსეთი? რო ის არის საფრთხე საქართველოსში კონფლიქტების მოგვარებაზე. ერთადერთი ინსტრუმენტი საქართველოს პოლიტიკის არაკომპეტენტურობას. ჩვენშია პრობლემა. ისო რუსეთი ძლიერია, ეს ჩვენი სისუსტის ბრალია. ჩვენ რა ვარ სახელმწიფო და არაფერ თავაზობთ აფხაზებს და ოსებს, იმიტომაც ძლიერია ბატონო პატა ბოდიში კიდევ ერთხელ იქნებ თავიდან ჩართოთ მიკროფონი. ამიტომ საჭიროა სწორედ აი ეს კონცეპტუალურად უნდა მიუდგეთ მე არა ვარ მათი მტერი მართლა მინდა ვიყო მათი ქვია მეგობარი მინდა ვიყო მივიდე ლექციები წავუკითხო კონფლიქტებში რელიგიურ საკითხებში რაც მე ვიცი და ვიცი იმიტომ რომ თვითონ მეუბნებია თვითონ მოდიან და მეკითხებია ხოლმე მართლა ყველა გარი ნორმალურ ხალხია მართლა ძალიან ბევრი და მართლა პატოსაცემი ადამიანები არიან მართლა აინტერესებს დეტალი დოკუმენტები აინტერესებს ესე დოკუმენტები მე აქვს ჩემ გარო მიკვირს მართლა რატო არ უნდა იყოს აქვს მაგრამ სისტემური არაა სისტემატიზირებული არა არის სადრო ულაგიათ და ასე შემდეგ. ასე რომ ამ ფონზე მე მგონი რომ ძალიან კარგი იქნება თუ მათ ვით ამშოვლებთ. ან გულწრფელად კი არ შეუკეთ განსასრო როგორც ახლა ეკლესიასთანა პრობლემა რომ როგორც გაკრიტიკებ მაშინვე წერი გონიხარ. არა და მინდა რომ ეკლესია კარგი იყოს. კი არ ვებრძვი მას. მინდა რომ ეკლესიისათვის ვიბრძვი და რა ეკლესიასაც ვებრძვი. ამას ვერ ხედავენ და არის იმით ესა. ასევე არის აკაც, გვინდა რომ იყოს უშრობა, იყოს ძალიან ძლიერი და ძალიან ბევრი გამოწვევები აქვს ქვეყანა. ძალიან ბევრი გამოწვევები აქვს პირველ რიგში, თქო უნდა რუსეთიდან და არა მარტო რუსეთიდან. და ამ კორონავირუსის შემდეგ შეიძლება გეოპოლიტიკური მდგომარეობა ძალიან სოფლოში. ამ ფონზე მათი არაკომპეტენტურობა ძალიან უკან ჩამდახევს ქვეყანას და დაამოხრუჭებს, თქო უნდა, და ამიტომ მე მგონი რომ სუსის ესეთი თქვა ასე ჩაკეტილობა, კარკი ჩაკეტილობა და არგახსნილობა და მათი კეთი თქვა ასე სურვილების მიმართ ესეთი მიუღებლობა და მტრად ჩამოყალიბება, მე მგონი ეს მათი პრობლემა არა მარტო და ეს არის რა თქმა უნდა ეს სახელმწიფოს პრობლემაა და ვიდრე ჩვენთან სუსი ესეთი განსაკუთრებული
როლის მატარებელი იქნება, მანამდე ჩვენთან დემოკრატიის ლაპარაკი შეუძლებელია. და ბოლოს ალბათ რა, ნაციონალური მოძრაობა შეიძლება სუსი ყოფილიყო ძლიერი, იმიტომ რომ ავტორიტარული რეჟიმს ქმნიდა ნაციონალური მოძრაობა. და ამას ვებრძოდით ჩვენ ყველა და მეც და ეს ვინც მაწინანდო გვიყავით. ან უნდა იყოს დემოკრატიული სახელმწიფო და სუსი უნდა ემსახურებოდოს დემოკრატიულ სახელმწიფოს, ან უნდა იყოს ავტორიტარული სახელმწიფო. ხო, ორი მესამე ვარიანტი არ არსებობს. ე, დღემდე საქართველოს მადლობა ღმერთს არ არის ავტორიტარული რეჟიმი, მართლა არ არის. კი, შევა ვილაპარაკოთ ნიშნებს რაღაცებს, მაგრამ ის არ არის, რაც რაზეც მინიშნებები ახონდა. ამიტომ ვერ იქნება სუსი შენთან იმ ის ფიგურა, რაც იყო. ნაციონალური მოძრაობის დროს მერაბიშვილი პოლიტიკოსი იყო, საკაშო საერთოდ არაფერი გაკარება არ ქონდა. სუსტად არც მარტ მინისტრი ყოფილა, შინაგან საქმეთა მინისტრი. ანუ იყო ალალი პოლიტიკოსი იყო, როგორი პოლიტიკოსი ხო საკითხი, მაგრამ სუფთა პოლიტიკური ხედვები ჰქონდა. და უცებ წარმოარტყავდა თავში თუ სამ საჭირო იყო თუ პოლიტიკა არ კეთდებოდა. ანუ როცა პოლიტიკოსი არსებობს, მაშინ სუსი ვერ გაბედავდეს რაღაც ასა დღეს ბედავდეთ მარტონ ქვეყანა როგორც მათ მოეპრიანებათ. ანუ პოლიტიკოსები და ვინაიდან დღეს ქვეყანაში არ არის რეალური წამყვანი პოლიტიკური ფიგურები, არავის არ აქვს საშუალება ჩამოაყალიბოს დღეს წესრიგი. და როცა დღეს წესრიგი არ ყალიბდება, სუსი იძულებულია თუ ვალდებულია თუ რაღაც ფორმით უკვე თვითონ აყალიბოს ეს დღეს წესრიგი. და როცა მიჩოულები არიან ესე ყველაფერი დალაგებულია, უცებ ვიღაცა შემოფრინდება ვიღაცა ზაქარიაშვილი და თავის ფთების ფენ თქვია მოკრევით ახდენს რაღაც სიტუაციას აურევს. და ბოლო ფრაზა როცა მე წამოვედი ერთმა შემომითვალა ერთმა ჩემ მეგობარმა რომ თქვია შენს ამობენო რომ თქვია შენს მიერ ეხლა შენს მიერ დატოვებულ ორმეოებს მაშობით ვაქვიო ვავსებთო. ანუ ჩემამდე ტრასაზე დადიოდნენ ავტობანზე სეირნობდნენ, მე რომ მივედი ორმეები დაუტოვე და ეხლა ჩაკჩაკი დადიან ამ გზებზე. აი ეს და ესე ბედნიერები არიან რომ მე წამოვედი, როცა საკითხს ვსვავდი რას ვაკეთებ რელიგიაში, რას ვაკეთებ კონფლიქტებში, ესე ხوار გავაკეთოთ, ისე ხوار გავაკეთოთ. ამიტომ მე მგონი რომ რა თქმა უნდა დისკუსია საჭიროა მათი ჩართულობით, მათი თანდასწრებით, მათთან ერთად, მათთან მისვლით, ჩვენთან მოსვლით, მაგრამ საჭიროა რომ ეს სამსახური ემსახურებოდეს დემოკრატიულ ინსტიტუტებს და არა რაღაც ღმერთო უწყის რომელ პოლიტიკურ ძალას, რაც სამწუხაროდ ახლა ჩვენ აღკრა თვალშისაცემია ყველაფერი. ძალიან დიდი მადლობა ბატონო პატა. ძალიან საინტერესო იყო თქვენი მოხსენება. და იმედია შეკითხების დროსაც გვექნება ისეთი შეკითხვები, რომ კიდევ გაგრძელდეს ეს საინტერესო მსჯელობა და დისკუსია. რამდენიმე ძალიან საინტერესო ასპექტი შეეხეთ თქვენ. მათ შორის ნამდვილად მაგით უნდა დავიწყოთ, რომ ეს კრიტიკა ნამდვილად არ ემსახურება იმას, რომ რაღაც ქვეყნის უსაფრთხოების სისტემა მოირყეს, ჩამოიშალოს, ნამდვილად არ ემსახურება ამას. უბრალოდ გააჩნია ამ ძალიან მნიშვნელოვანია სწორად დავინახოთ უსაფრთხოების საკითხები და არ აღვიქვათ უსაფრთხოება რაღაც საბოლოო თვითმიზნად. ეს უფრო მეტად ინსტრუმენტი უნდა იყოს, რომელიც შემდგომ განაპირობებს ჩვენი მოსახლეობის თითოეული მოქალაქეს, მათ შორის კონფლიქტებულ რეგიონებში მცხოვრები ადამიანების კეთილდღეობას და უკეთეს თანაცხოვრებას, ხო? ამიტომაც ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის და რაც შეეხება უკვე პოლიტიკის და უსაფრთხოების ამ უშიშროების მიმართებას, აქაც ძალიან საინტერესო არის თქვენი გამოცდილება და ნამდვილად კომპეტენციის პრობლემა შეიძლება იდგეს, თუმცა მე კომპეტენციის პრობლემასაც უკავშირებს საბოლოო ჯამში ამ ურთიერთმიმართებას, ძალაუფლებრივ ურთიერთმიმართებას შეუძლებელია ჩვენ მოველოდოთ კიდეც უსაფრთხოების სამსახურებისგან კომპეტენტურ გადაწყვეტილებებს ყველა იმ საკითხზე, ასეთ ფართო სპექტრზე, რომელზეც ის მუშაობს და იმ ლეგიტიმაციით და იმ მოწყობით, რომელიც ამ სამსახურებს აქვს. ეს პოლიტიკური სიბრძნე დავარქვათ თუ პერსპექტივების გაფართოება, ხო, ყალიბდება ძალიან დიდი დემოკრატიული პროცესების შედეგად, ხო? ეს იქნება საპარლამენტო განხილვები, მოსახლეობის ჩართულობა, ფართე და ასე შემდეგ. ჩაკეტი უწება, რომელიც მხოლოდ ვიწრო პრიზმაში უყურებს საკითხს, ძალიან რთულია ასეთ ფართოდ აფასებდეს საკითხებს და ფართოდ ხედავდეს ყველა კომპონენტს, ამიტომაც ესეც გასათვალისწინებელი მგონია რომ არის. და კიდევ ერთი საკითხი, როცა ალბათ ეს არის რაღაც სპირალი, სადაც თუ კი დაუშვებთ რომ შევიდა უსაფრთხოების სამსახური და დაიწყო რაღაც საკითხებზე თვითონ მუშაობა გადაწყვეტილებების მიღება, მუდმივად მზარდი არის ეს სფეროს და ეს კონფლიქტების რეგიონების შემდეგ ზუსტად
ეგეთი მაგალითი არის ნამდვილად ეთნიკური და რელიგიური უმცირესობები, რომლებიც ნამდვილად დღეს თუ კი ამ საკითხზე მიდის ჯობა სახელმწიფოს მხრიდან, ყოველთვის ეს ჯგუფები აღქმული არის რაღაც უსაფრთხოების კონტერორისტული პერსპექტივით, რაც ნამდვილად ამ საერთო ტენდენციის დამსახურება მგონია მე. და აქ უკვე თამთას თემაც შემოდის, როგორი არის სახელმწიფოს მიდგომა ეთნიკური რელიგიური უმცირესობების მიმართ და რა გამოწვევები, რა პრობლემები არსებობს. მე დიდხანს აღარ ვისაუბრებ ამაზე, თამთას ბევრად დიდი ცოდნა აქვს ამ საკითხებზე. თამთა, მოგესალმებით მომხსენებლებს, მოგესალმებით ჩვენს მაყურებელს, მსმენელს. მე ვფიქრობ, რომ ნამდვილად სახელმწიფო საფრთხოების სამსახურის სისტემაზე და მის პოლიტიკაზე ლაპარაკს რაღაცა ტიპის მისტიკურობა თუ პოლიტიკური თეოლოგია ნამდვილად ახლავს, რის გამოც სამ საკითხებზე კრიტიკული მშელობა და დისკუსიები არამხოლოდ პოლიტიკურ დისკუსიებში, არამედ საზოგადოებრივ დისკუსიებში ძალიან მცირეა. და ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ეს ინიციატივა და ზოგადად ეს დისკუსია, და შემდგომშიც ვფიქრობ, რომ ამაზე მშელობა უნდა გავაგრძელოთ. ზოგადად უნდა ითქვას, რომ სწორედ ამ ინსტიტუტის ჩაკეტილობა და ფორმალური პოლიტიკიდან, საჯარო პოლიტიკიდან დისტანცირება არის ერთ-ერთი მიზეზი იმ სერიოზული გამოწვევების, რომელიც ამ ინსტიტუციის შიგნით არის, იმიტომ რომ სწორედ ეს დახურულობა, ნაკლები ანგარიშვალდებულება, გარდა იმისა, რომ ეს ჭარბი ძალაუფლების პრობლემა, რომელიც თვითნებობის, ადამიანის უფლების დარღვევის თუ შეცდომების დაშვების ძალიან მაღალ რისკებს ქმნის, ის ამავდროულად სერიოზული პრობლემა იმდენადაც, რამდენადაც თვითონ ამ ინსტიტუციის რეფორმას, განახლებას, მასში ახალი და კრიტიკული პარადიგმების, მიდგომების შეტანას ხელს უშლის და რაღაცნაირად გამოდის, რომ ეს უწყება აი ძალიან ძველი და პრიმიტიული მეთოდები და ანალიტიკური აპარატით მუშაობს, რომელიც საბოლოოდ მას და საბოლოოდ კიდევ უფრო საბოლოოდ ჩვენი სახელმწიფოს უსაფრთხოების საკითხს აზიანებს. ჩვენ ძალიან ბევრი ვილაპარაკეთ ინსტიტუციურ საკითხებზე, მე ძალიან მოკლედ ვიტყვი, რომ ბუნებრივია, რომ ეს ჭარბი ძალაუფლების კონცენტრაცია მასში, ამავდროულად კონფლიქტური კომპეტენციები, ხო, ჩვენ ხედავთ, რომ სუსი თანადროულად ეწევა კონტერორისტულ საქმიანობას, კონდაზორვით საქმიანობას, მასში თავმოყრილია საგამოძიებო ფუნქციები, ანალიტიკური ფუნქციები, ხო, მას აქვს მათ შორის, ვთქვათ, იგივე სპეციალური ჯგუფების და შეერღებული ჯგუფების, ვთქვათ, კონტროლის და მისი გამოყენების მანდატი, ვთქვათ, ამდენი ტიპის კომპეტენციის ერთი ორგანიზაციის, ერთი უწყების ხელში თავმოყრა საკმაოდ ისეთი დადაბულობას და საბოლოო ძალაუფლების კონცენტრაციის პრობლემას ქმნის. მაგრამ ალბეთ მე ვიტყვი, რომ თქვა, აი ამ ინსტიტუციური პრობლემის მიღმა, რომ ეს ბუნებრივია, რომ არის ცენტრალური, მთავარი პრობლემა ეს არის თავად უსაფრთხოების კონცეფციის გაგება, თუ როგორ ესმის სუს და როგორ ესმის ჩვენს პოლიტიკურ ელიტას უსაფრთხოება. და მე ვიტყოდი, რომ აი თქვა, იგივე ჩვენ ბოლო წლების ანგარიშებს სუსის თუ წავიკითხავთ, აქ ჩანს, რომ ჩვენ ვიყენებთ უსაფრთხოების ძალიან შეზღუდულ, ძველ კონცეფტს, რომელიც თქვა, მეორე მსოფლიო ომის შემდგომ იქმნება აკადემია ში, რომელიც სწორედ პრაგმატული, რეალისტური პოლიტიკის იდეაზე დგას და რომისთვისაც მთავარია სახელმწიფო ინტერესი, მისი ტერიტორიული მთლიანობა, მისი უწყებების ნორმალური ფუნქციონირება და მას ნაკლებად აინტერესებს, ვთქვათ, ადამიანი, სოციალური კეთილდღეობა, ცალკეული ჯგუფების ინტერესები და მისი განვითარების პერსპექტივები. ხო, ჩვენ თუ ვთქვათ, აკადემიურ დისკუსიებს ნახავთ უსაფრთხოების იდეასთან დაკავშირებით, ჩვენ ძალიან კაფეოა, რომ 80-იანი წლების შემდგომ უსაფრთხოების პარადიგმა არსებითად იცვლება, ფართოვდება, ღრმავდება და სახელმწიფოზე დაფუძნებული უსაფრთხოებიდან ის გადადის ადამიანზე ორიენტირებულ უსაფრთხოებაში და ის ძალიან კარგად ხედავს, რომ საფრთხეები ხშირად ეს არ ამხოლოდ სახელმწიფოთა შორის პოლიტიკურ თუ სამხედრო ურთიერთობებში, რომელიც თქვათ მეორე მსოფლიო ომის შემდეგ თუ იგივე ცივი ომის შემდგომ ძალიან მნიშვნელოვანი ასპექტი იყო გეოპოლიტიკური მოწყობის, არამედ ვთქვათ იგი 90-იანი წლების შემდეგ ყველაზე მეტი შეიარაღებული თუ პოლიტიკური კონფლიქტები ხდება სახელმწიფოების შიგნით, სხვადასხვა ეთნიკურ თუ სხვადასხვა სოციალურ ჯგუფებს შორის, და შემდგომში უკვე სახელმწიფოები ხედავენ, რომ ახალი საბაზრო ეკონომიკა, რომელიც მოგვიანებით ნეოლიბერალური ეკონომიკის ფორმას შეიძენს, ის არსებითად იწვევს ძალიან ღრმა სოციალურ კონფლიქტებს საზოგადოების შიგნით, გარემოს დაცვით პრობლემებს,
სიღარიბეს და აშკარა ხდება რომ ადამიანისთვის ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემა ხდება უკვე ეკონომიკური საფრთხები, გარემოსდაცვითი საქმე საფრთხები და ასე შემდეგ. ამდენად თანამედროვე აკადემია და ზოგადად თანამედროვე უკვე მეინსტრიმულიც კი უსაფრთხოების კონცეფციები არის გაცილებით ფართე. ის არის ადამიანზე, სოციალურ ჯგუფებზე ორიენტირებული და მას გარკვეულწილად ემანსიპატორული ორიენტაცია აქვს. მისი მიზანია ადამიანების დაცვა სწორედ იმ სოციალური ეკონომიკური გარემოსდაცვითი პოლიტიკური საფრთხებისგან, რომლის წინაშეც ინდივიდები თუ სოციალური ჯგუფები დგანან. სამწუხაროდ, აი ეს პარადიგმული ცვლილება, ხო, რომელიც უკვე რამდენიმე წელი აკადემიებმა და საბოლოოდ პოლიტიკებმაც განიცადა, ჩვენ უსაფრთხოების პერსპექტივაში არ არის შემოტანილი და ის კვლავ დგას სამხედრო მილიტარულ წარმოდგენებზე, სადაც უსაფრთხოების მიზანი არის სახელმწიფოს გაძლიერება და გარესაფრთხების გამისი დაცვა, მაგრამ მთლიანად არის გამოტოვებული, არსებითად არის გამოტოვებული ადამიანზე და სოციალურ ჯგუფებზე ორიენტირებული უსაფრთხოების მიდგომები. მათ შორის, როდესაც უსაფრთხოებაზე ვლაპარაკობ, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ გავიაზროთ, რომ დემოკრატიულ სახელმწიფოებში უსაფრთხოება არის ინსტრუმენტი და საშუალება უფრო დიდი პოლიტიკური იდეალებისთვის, ხო? ეს პოლიტიკური იდეალები არის ადამიანის თავისუფლება, თანასწორობა, სოციალური კეთილდღეობა, მდგრადობა და ასე შემდეგ. ჩვენს რეალობაში აი ამ მიზნის აღრევასაც ხედავთ, როდესაც მთავარი უსაფრთხოება თავად თვითმიზანი ხდება და არა საშუალება. და ამიტომ ის მიმართებები, რაზეც ბატონი პატა ძალიან საინტერესო და მისი პრაქტიკიდან გამომდინარე ლაპარაკობდა, როდესაც ხდება როდესაც პოლიტიკა ვერ იმორჩილებს უსაფრთხოებასთან დაკავშირებულ არგუმენტებს და ვერ განსაზღვრავს მას და პირიქით უსაფრთხოების არგუმენტები განსაზღვრავს პოლიტიკურ მიმართებებს, ეს არის ცენტრალური პრობლემა და პრინციპში მე ამას ძალიან კარგად ხედავ ჩემს ყოველდღიურ საქმეებში, ხო? იმიტომ რომ თქვენ იცით, რომ თქვა ჩვენი პროგრამა EMC-ში მუშაობს სწორედ ეთნიკურ და რელიგიურ ცერესობებზე და მე ყოველდღურად ვაწყდები, რომ ძალიან ცირე საკითხებიც კი, მაგალითად თვითმართველობის დონეზე, რომელიც მერის გადასაწყვეტია, ან რომელიმე მინისტრის გადასაწყვეტია, არ წყდება პოლიტიკური ლოგიკით, ან პოლიტიკური ღირებულებებით, ვთქვათ, იმ ღირებულებების მიხედვით, რომელიცაც ჩვენ ვაღიერებთ როგორც ჩვენი კონსტიტუციური სისტემის ნაწილს, ხო? და ყოველთვის არის რაღაცა ტიპის უხილავი ლოგიკა, ან უხილავი წინააღმდეგობები, რომელიც არ არის არტიკულირებული, ამაზე ახლა არც ერთი მერი ან მინისტრი ამაზე არ ელაპარაკებს, მაგრამ აი ეს ღობე ყოველთვის არის ძალიან თვალსაჩინო. და ბუნებრივია, რომ როდესაც ჩვენ ვთქვათ, ვლაპარაკობთ იგივე არადომინანტური ჯგუფების ინტერესებზე, უფლებებზე, საჭიროებებზე, რაღაცნაირად მუდმივად მაქვს ეს განცდა, რომ აი მათ შორის ჩვენი სამუშაო რაღაცა ტიპის წინააღმდეგობებად ან პრობლემად არის დანახული. და მაგალითად ჩვენ 2019 წლის ანგარიშში რო წავიკითხოთ, ჩვენ ვთქვათ, იგივე პანკის და როცა ჰესების ნაწილია მიმოხილული, ვთქვათ, იქ არის ლაპარაკი ცალკეული ჯგუფები, დესტრუქციული ჯგუფები, რაღაცა აქეზებენ ადგილობრივ თემს, რაც არასწორად აჩვენებენ რაღაც საფრთხებს და ამით დაძაბულობას ქმნიან და რა ვიცი, მგონი არ უნდა შევნიღბო, რომ რაღაცნაირად შეიძლება ვთქვათ, იგივე სხვადასხვა ადამიანის უფლებებზე მომუშავე ორგანიზაციების ასეთი ტიპის საქმე, ასეთ საფრთხედ არის დანახული სუსის მიერ. რაც ბუნებრივია, რომ არის ძალიან სერიოზული პრობლემა და ამ პრობლემის მიზეზი პირველ რიგში არის თავად ის, თუ როგორ ესმის უსაფრთხოება სუსს. თუ დღეს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს უსაფრთხოების საკითხი ესმის ყოველდღიური კონტროლი, დაქვემდებარება და ყველა პოლიტიკურ პროცესში თუ სამოქალაქო პროცესში შესვლა, შეკავება მაგალითად იმ ძალიან მნიშვნელოვანი ემანსიპატორული პროცესების, რომელიც ეთნიკურ და რელიგიურ ჯგუფებში ჩანს, ხო, ეს გამოფხიზლება, სურვილი ჩაეწეროს ჩვენ საერთო პოლიტიკურ სისტემაში, გავლენა მოახდინოს, ძალაუფლება და პასუხისმგებლობა გაიზიაროს, თუ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური ასეთი ტიპის აქტივიზმს, უფლებების მოთხოვნას და საბოლოოდ პოლიტიკური სუბიექტობის დაბრუნებას უმცირესობების მიერ, რომ ისინი არასტუმრების ხვები არიან საქართველოში, არამედ არიან მოქალაქეები, რომ სხვების თანასწორად აპროტესტებენ, აკრიტიკებენ, ითხოვენ, ცვლიან, ორგანიზდებიან. ხო, თუ ესე არ ხედავს, მაშინ რა თქმა უნდა, ესეთი ტიპის პოლიტიკური თვითგამორკვევის პროცესები, რომელიც ძალიან ცოცხალი, დინამიური პროცესებია, ქვემოდან დაწყებული პროცესებია დღეს სხვადასხვა რეგიონში, მისთვის არის პრობლემა. და მაშინ ჩვენი მხარდაჭერაც ან ემანსიპატორული პროცესებისთვის მათთვის არის პრობლემა. ამიტომ ეს არ მხოლოდ უსაფრთხოების გაგების პრობლემასთან მივდივართ საბოლოოდ, არამედ თავად სახელმწიფოს გაგების პრობლემასთანაც, ხო? ბატონმა პატამ თქვა, ეს ტრანზიცია, რომელიც ძველმა კაკების თანამშრომლების შემდეგ ახალი უსაფრთხოების ჩინოვნიკები როგორები არიან, ხო? მე პირადად მათთან შეხება არ მქონია, არც მათ მაღალ იერარქებთან და არც
უფრო წვრილ ქვედა დონეზე, ხო, მომუშავე თანამდებობის პირებთან, მაგრამ ზოგადად, თქვა იგივე საქმეები, რომელიც სხვადასხვა აქტივისტების მხრიდან მოდის, ეს აჩვენებს, როგორი პრიმიტიულია ეს ეთიკაც მიდგომებით, რომელსაც ისინი იყენებენ და თავარი რაც აქ ჩანს, იცით, არის ის რომ მათ არანაირი ცოდნა არ აქვთ, არამხოლოდ ტექნიკური კომპეტენციები, არამედ პოლიტიკური ხედვებიც. მაგალითად, ძალიან ხშირად მე მეჩვენება, რომ უსაფრთხოების სამსახურები იზიარებენ იმ ისტორიულ ნარატივებს, კონფლიქტებთან დაკავშირებითაც და ეთნიკური უმცირესობებთან დაკავშირებით, რომელიც შეიქმნა სწორედ საბჭოთა კავშირის პერიოდში, სწორედ აი ამ საარქივო მასალებში და რაც ისეთი დომინანტური ნარატივები იყო, რომელიც მუდმივად სწორედ აი ამ კულტურულ ნაციონალიზმზე იდგა, კულტურულ იერარქიებზე, სხვადასხვა სოციალურ ჯგუფებს შორის და ასე შემდეგ. რეალურად ხო ჩვენ სხვადასხვა დებატების დროსაც ვლაპარაკობდით იმაზე, რომ ჩვენ არა გვაქვს მაკონსოლიდირებელი პოლიტიკური იდეა და პროექტი, ხო, რაღაცა ინკლუზიური პოლიტიკური იდეა, სადაც სხვადასხვა კლასობრივი თუ კულტურული ჯგუფები საერთოობას ვიპოვით და საერთო კოლექტიურ თვითიდენტიფიკაცია შექმნის, ხო, ამაზე ჩვენ ძალიან ბევრჯერ ვილაპარაკეთ, მათ შორის ბოლო პერიოდში, თქვა ეკლესიის თემაზეც. ამ ფონზე ყველაზე ძლიერი და შეიძლება კარგად ორგანიზებული და მხარდაჭერილი რათა პროექტი თუ იდეა, იდეოლოგიური აპარატი, ეს არის სწორედ ეთნორელიგიური ნაციონალიზმის აპარატი, ხო, რომელიც ამბობს, რომ რაღაცა მესიანიზმის იდეაზე დგას ბუნებრივია, ხო, რომ არსებობს ეს ქართველი მართლმადიდებლები, როგორც პირველხარისხოვანი მოქალაქეები, ტიტულოვანი ერი და ყველა სხვა განარჩენი ჯგუფი, რომელიც იერარქიის სხვადასხვა საფეხურზე დგას. ამ იდეას ძალიან აქტიურად ატარებს საპატრიარქო და მე მეჩვენება, რომ სწორედ ამ იდეას ატარებს და ასევე აწარმოებს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური ეთნიკურ და რელიგიურ უმცირესობებთან მიმართებით, ხო, იმიტომ რომ ჩემთვის ძალიან ნიშანდობლივია, რომ რეალურად ის სტრატეგიები და რიტორიკა, რომელიც ადგილზე გამოიყენება რაცა პოლიტიკური ელიტების და საპატრიარქოს მიერ, ფაქტობრივად ემთხოვა ერთმანეთს და ხელი-ხელ მიდის, ხო? ეს არის ძალიან სერიოზული პრობლემა, რომ ჩვენ დღეს არამხოლოდ პოლიტიკური ელიტები და საბოლოოდ იგივე უსაფრთხოების სამსახური არ ქმნის და ხელს არ უწყობს უფრო ინკლუზიური დემოკრატიული სახელმწიფოს იდეის გაგებას და საბოლოოდ ეს აისახება ძალიან ბევრ პრაქტიკაში. ჩვენ ხედავთ, რომ აი ეს გამრიყავი და დამახარისხებელი რასიალიზების შემქმნელი ნარატივი სხვადასხვა ჯგუფის მიმართ სხვადასხვაა, ხო? მაგალითად, აჭარაში, სადაც ქართველი მუსლიმები ცხოვრობენ, აქ ყველაზე ძლიერი ნარატივი ეს არის მათი ქრისტიანობაზე დაბრუნების ნარატივი და ჩვენ ხედავთ, რამდენად ძლიერია ადგილობრივი ეპარქია, ხო, 2000-იან წლებშიც ეს გაქრისტიანების ტალღა ძალიან აგრესიულად მიმდინარეობდა და ამ რეალობაში დღეს ქართველი მუსლიმები ვერ ახერხებენ მაგალითად იგივე მეჩეთის მშენებლობას ბათუმში, რომელიც მუსლიმი 90-იან წლების შემდეგ, დამოუკიდებლობის შემდეგ არის ისტორიული მოთხოვნა მუსლიმი თემის და პრინციპში ამ მეჩეთის აშენების დაშვება უნდა იყოს სწორედ დემოკრატიული სახელმწიფოს გაფორმების ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი და რაღაცა ტიპის გზავნილიც ქართველი მუსლიმი თემის მიმართაც, ხო, რომ მათ აი ესეთ იდენტობას სახელმწიფო აღიარებს და ასე ვთქვათ მხარს უჭერს. პანკისის ხეობაში ჩვენ ვხედავთ, რომ აქ მკვეთრად უსაფრთხოებაზე და ჭარბ კონტროლზე ორიენტირებული პოლიტიკა, რეალურად შეიძლება ითქვას, რომ ამ რეგიონს უსაფრთხოების სამსახურები მართან, ყველა დონის გადაწყვეტილება თანხმდება სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურთან, აქ არის ეს ღია კონტროლი, შეიძლება ითქვას, ხო, როცა ადგილზე ჩასულ ჟურნალისტებს, არასამთავრობო ორგანიზაციებს შეიძლება სუსის მანქანები დაყვებოდნენ და ასე შემდეგ. ამდენად ცხადი აქ უნდა ვახსენოთ ეს სპეცოპერაციები, რომელის სოციალურ ეფექტები არ არის გააზრებული და უფლების დარღვევის სტანდარტები, ადამიანის უფლებათა სტანდარტების დარღვევით ჩატარდა, ხო? ასევე ძალიან ძალიან სერიოზული პრობლემაა და თქვათ იგივე ჩანს პრინციპში სხვა ეთნიკურ უმცირესობებში. და ჩვენ იგივე ახალ ანგარიში პირდაპირ წავიკითხეთ, რომ როცა ეთნიკურ უმცირესობებია მოხსენებული, სტუსის ანგარიში წერია, რომ რელიგიური და ეთნიკური უმცირესობები, ეთნიკური მრავალფეროვნება არის საფუძველი სეპარატისტული პროცესების და შუღლის გაღუვების და პირდაპირ ეთნიკური უმცირესობები ყოველგვარი დაბალანსების გარეშე, რაღაცა ენობრივი დაბალანსების გარეშეც პირდაპირ არის მითითებული საფრთხის წყაროდ. მე შევახსენებ ჩვენს მსმენელებს 2014 წელს რელიგიის საკითხთა სახელმწიფო სააგენტოს მიერ შექმნილი სტრატეგიის დოკუმენტის პროექტიც, სადაც ის ასევე რელიგიურ უმცირესობებს მოიხსენიებდა რისკ ჯგუფად და ისაუბრობდა ზოგადად რელიგიის რელიგიურ პოლიტიკაზე და ამ პოლიტიკაში სწორედ უსაფრთხოების პერსპექტივების გადლიერების აუცილებლობაზე და დღეს შეიძლება ითქვას, რომ ეს უწყება არის რაღაცა ტიპის პოლიტიკური დანამატი თუ სუსტი დანამატი და გაგრძელება სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის სწორედ რელიგიურ თემებშიც.
შესაბამისად, თუ აი ამ პარადიგმის შემოტრიალება არ მოხდა, როდესაც ჩვენ მათ შორის ეთნიკური უმცირესობა პირველ რიგში სახელმწიფო და უსაფრთხოება გავიგეთ სწორედ ინკლუზიური ადამიანზე ორიენტირებული ღირებულებებით, ხო? და მათ შორის ასეთად არ დავინახეთ ის ძალიან მნიშვნელოვანი ცოცხალი პროცესები, რომელიც ამ რეგიონებში არის და ჩემთვის ბათუმში ახალი მეჩეთის მშენებლობის მოძრაობა სოციალური მოძრაობაა და პანკიში აქტივიზმი სოციალური მოძრაობაა და თქვა სალამი სოციალური მოძრაობა სწორედ აი ამ გამოფხიზლების, ხო? თვითგამორკვევის. თუ ჩვენ ასეთი თუ სახელმწიფო ეს ამ პროცესების მნიშვნელობა არ დაინახა და ღირებულება, მაშინ ბუნებრივია, რომ ჩვენ ძალიან მძიმე გამოცდილების წინაშე შეიძლება დავდგეთ. და პირველ რიგში ეს მძიმე გამოცდილება სწორედ ისევ აი ამ ამ რეგიონების ჩაკეტვა, იზოლაცია, მათი გაპასიურება და ძალიან დიდი ფრუსტრაცია, ძალიან დიდი იმედგაცრუება, რომელიც ჩვენ შეიძლება ადგილზე მივიღოთ, ხო? იმიტომ რომ დღეს ჩვენ ხედავთ, რომ ფორმალური პოლიტიკის სისტემა არ პასუხობს იმ ძალიან დინამიურ თვითგამორკვევის პროცესებს, რომელიც არადომინანტურ ეთნიკურ და რელიგიურ ჯგუფებში არის და ეს არის ძალიან დიდი აცდენა, ხო? როდესაც შენ მაგალითად საქართველოს აზერბაიჯანელები თვლიან, რომ ისინი საქართველოს მოქალაქეები არიან, მათ აქვთ იგივე უფლებები, ხო? მათ უნდათ რომ ქონდეთ იგივე შესაძლებლობები და ამავდროულად ისინი იღებენ მაგალითად რომელიმე პარლამენტის წევრის ან კომიტეტის თავმჯდომარის განცხადებას, რომ ისინი უნდა დავინახოთ მაგალითად აზერბაიჯანთან კავშირში ან სომხები სომხეთთან კავშირში, ხო? ეს რაღაცა გეოპოლიტიკური წახნაგების მუდმივი შემოტანა ამ ჯგუფებთან მსჯელობის დროს. მე ძალიან რთული მეჩვენება ამ ცვლილებების მიღწევა უსაფრთხოების სამსახურიდან მაინც და მაინც, ხო? თუ ჩვენი პოლიტიკური კლასი არ შეთანხმდა აი ამ ცვლილების აუცილებლობაზე, სრულიად ახალი ტიპის მიდგომებზე უსაფრთხოების პოლიტიკაში და ბუნებრივია, რომ ამის ნაწილია სწორედ ეს ინსტიტუციური ცვლილებებიც, რომლის საჭიროება ძალიან კრიტიკულად დგას, ხო? ანუ არ შეიძლება ასეთი მონსტრი უწყება არსებობდეს, ჭარბი ძალაუფლებით, კონფლიქტური კომპეტენციები და მას არავინ არ აკონტროლებს. ნამდვილად ვერ ვიტყვით, რომ ეხა ამ ანგარიშის წარდგენა და მოსმენა, რომელიც ძირითადი მექანიზმია უსაფრთხოების სუსის კონტროლის, რეალური პოლიტიკური კონტროლია მასზე. ამიტომ ხომ მე ვფიქრობ, რომ ისევ ჩვენზეა პასუხისმგებლობა. შეიძლება დღეს ჩვენ რაღაცა ტიპის ზიანსაც ვიღებთ ამ კრიტიკით, ხო? რაღაცა ტიპის დაკვირვების და ხორა ცა იმიჯები იქნება და თქვა გამიგია ჩვენზეც ამგვარი იმიჯები. მაგრამ სინამდვილეში ეს ძალიან მნიშვნელოვანი დისკუსია, იმიტომ რომ სწორედ ასე შეიძლება ჩვენ გავარღვიოთ აი ეს რაღაცა ტიპის ჩაკეტილი წრე, რომელიც აზიანებს ქვეყნის დემოკრატიზაციას, და უფრო დიდ ერთობას, ხო, რომელიც ჩვენ უნდა გქონდეს. და კიდევ ერთი ძალიან მოკლედ ასაც ვიტყოდი, ხო, მაგალითად სუსის ანგარიშს თუ შევხედავთ, ფაქტიურად არის გამოტოვებული სოციალური უსაფრთხოების საკითხები, გარემოს უსაფრთხოების საკითხები, რომელიც თანამედროვე უსაფრთხოების სისტემების ძალიან მნიშვნელოვანი სფეროა. დღეს პირდაპირ არის ნათქვამი, ხო, არაერთ დოკუმენტში, რომ სიღარიბე, ცუდი განათლება, სოციალური ფრუსტრაცია არის მიზეზი არასტაბილურობის და შეჭიდულობის და მშვიდობის რღვევის სახელმწიფოში. ამიტომაც უსაფრთხოების სამსახურები და ინსტიტუციები ამ საკითხებს ასევე უყურებენ და ეს მათი ანალიტიკის სფერო ასევე არის, ხო? თქვათ, ჩვენ ხედავთ, რომ ამ ანგარიში იგივე ультраკონსერვატიული პოლიტიკის გაძლიერების აღზევების მიზეზები საერთოდ არ არის შეფასებული, ხო? ის რაც სერიოზული პრობლემაა, იმიტომ რომ სწორედ ის ультраკონსერვატიული მობილიზება და რადიკალიზება, რომელიც ბოლო პერიოდში ჩანს, შეიძლება წავიკითხოთ როგორც რეაქცია იმ ძალიან ძიმე ეკონომიკურ და სოციალურ ყევებზე და ღრმა ეკონომიკურ უთანასწორობაზე, რომელიც ჩვენ საზოგადოებაშია. ამიტომ ეს ასპექტიც რაღაცნაირად მთლიანად არის გამოტოვებული ანგარიში დან და საერთოდ პერსპექტივიდან. ხო, ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს კრიტიკული შეკითხვები პარლამენტში დაისვას უსის მიმართ, თუმცა არ ვიცი რამდენად დაისმევა, იმიტომ რომ მე მგონია, რომ არ მხოლოდ მართველი პოლიტიკური გუნდი, არამედ მათ შორის პოლიტიკური ოპოზიციაც ძალიან რიგიდულ გაგებას ძალიან უსაფრთხოების ძალიან რიგიდული გაგება აქვთ და პრინციპში ისინი ასევე სარგებლობდნენ აი ამ სისტემით თავის დროზე, კიდევ უფრო მძიმეთაც შეიძლება ითქვას და ალბათ მე ვფიქრობ, რომ ისევ აკადემიურ და სამოქალაქო წრეებში ამის რესურსი, რომ ჩვენ აი ეს პარადიგმები და პრაქტიკები კრიტიკულად დავაყენოთ. დიდი მადლობა თამთა. რაღაცნაირი შეჯამებას ავით გააკეთე უკვე შემდეგი რაუნდისთვის, კითხვებისთვის.
ჩვენ შეგვიძლია გადავიდეთ კითხვებზე და მე როყვე შეგვიძლია რამდენიმე კითხვას ერთიანად გავაჟღერებ, ვისაუბროთ და რა უნდა დავაყოთ ეს კითხვების და ბოლოს უკვე მე შეჯამების საშუალებას ექნება მომხსენებლებს. პირველ რიგში კითხვები უკავშირდება როგორც უშუალოდ ინსტიტუციურ ნაწილს, ასევე პოლიტიკასთან მიმართებით, უსაფრთხოების სამსახურებს, რისკებს, ჩვენი უსაფრთხოების სახელმწიფო უსაფრთხოებასთან დაკავშირებით ასევე და აგრეთვე უკავშირდება თანასწორობასთან ბმას, უსაფრთხოების საკითხების. პირველ რიგში ეს კითხვა იყო კონკრეტულად დასმული ნდობის ჯგუფზე. ვახუშტი, ეს უფრო ალბათ შენ მოგემართება, ნდობის ჯგუფის საქმიანობის ეფექტურობაზე, რა ვიცით ამ ჯგუფის, ამ ინსტრუმენტის არაეფექტიანობაზე, ესეთი კითხვა იყო და აქ ალბათ საინტერესო იქნება უფრო მეტად გაშალო ნდობის ჯგუფზეც კონკრეტულად და რა კონკრეტული ინსტრუმენტებით შეიძლება აი საპარლამენტო კონტროლის გაუმჯობესება უსაფრთხოების სამსახურთან მიმართებით. ასევე საინტერესო იყო, ბატონო პატა, თქვენთან იყო ეს კითხვა პირაპირ დასმული, რომ წარმოვიდგინოთ, რომ თქვენ ხართ სხვა ქვეყნის უსაფრთხოების წარმომადგენელი, საქართველოში რა ფაქტორებზე, რა კონკრეტულ ჯგუფებზე გააკეთებდით აქცენტს, ფსონს ქვეყანაში ან დესტაბილიზაციის, ან სხვა ქვეყნის გავლენების გაფართოვებისთვის და ამ კონტექსტში სუსის მიერ ესეთი გათვლები, რაც დღეს ჩვენ გვაქვს ქვეყანაში, რამდენად სწორი ან არასწორი არისო. და ასევე კითხვები უკავშირდება იგივე რწმენის თავისუფლების და თანასწორობის კუთხით, როდესაც საგანგებო მდგომარეობის პირობებში ჩვენ ნახეთ, რომ ყველა რელიგიურმა უცირესობამ, ყველა რელიგიურმა დომინაციამ ფაქტობრივად გაითვალისწინა საგანგებო მდგომარეობის რეჟიმით დადგენილი წესები, გარდა მართლმადებელი ეკლესიისა, აქაც რას ნიშნავს ეს, რამდენად პრობლემური არის თანასწორობის კუთხით. ეს კითხვები არის ძირითადად რაც ამ დრომდე დაისო პრინციპში. ვახუშტი, მოდი შენ დავიწყოთ და შემდეგ რიგითობით მივყოთ. ძალიან დიდი მადლობა ამ კითხვისთვის. მე ნდობის ჯგუფზე ჩემს შესავალ ნაწილში ძალიან ზოგადად ვილაპარაკე, იმიტომ რომ არ მინდოდა ძალიან ბევრი დრო წამეღო და ეხა ეს კითხვა მომცემ შესაძლებლობას, რომ უფრო მეტი ვთქვა. ჩვენ ძალიან ბევრი რამ ვიცით ნდობის ჯგუფის საქმიანობის შესახებ. რამდენიმე ანგარიში არსებობს ამასთან დაკავშირებით და ეხლაც ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია ამზადებს ანგარიშს, რომელიც სწორედ შეისწავლა, რომელიც ერთ-ერთი თავი ეთმობა ნდობის ჯგუფის საქმიანობას. პირველადი მონაცემები ჩვენმა ანალიტიკოსებმა უკვე გამოაქვეყნეს კიდევაც SAIS ვებგვერდზე. მე ამ კითხვის ავტორებს ახლა ამ საუბრის პარალელურად იქვე პასუხად მივუთით ეს ლინკი, სადაც შეუძლიათ ნახოთ ამასაც სხვა სხვებიც უცხოელებსაც ტომი არის ეს ადვილად. მე შევეცდები ახლა უკვე ზეპირად შევაჯამო ეს საკითხები. პირველ რიგში და ამიტომ მხოლოდ 2019 წელს ვილაპარაკებ, იმიტომ რომ ისტორია კიდე ძალიან ვრცელია და პირველ რიგში შეიცვალა ნდობის ჯგუფის მანდატი და ასე შემდეგ. ახალ მანდატი ვახსენე, აქვე უნდა ვთქვათ, რომ 2019 წელს განახლებული მანდატით შეხვდა ნდობის ჯგუფი. თუ ადრე ის მხოლოდ ფინანსურ საკითხებზე კონცენტრირდებოდა, უკვე ფაქტობრივად სრულად ფარავს თავდაცვის და უსაფრთხოების სექტორის საქმიანობის მონიტორინგს. თუმცა მაგალითად 2019 წელს პრობლემა იყო ის, რომ ფაქტობრივად ნახევარი წლის განმავლობაში, თებერვლის ბოლოდან სექტემბრის ბოლომდე, ნდობის ჯგუფი არ ფუნქციონირებდა, იმიტომ რომ ის არ შეავსეს შესაბამისმა საპარლამენტო სუბიექტებმა. უპირველეს ყოვლისა ეს იყო მიზეზი სწორედ იმისა, რომ ნდობის ჯგუფმა 2019 წელს ვერ შეასრულა საკუთარი ფუნქციები. Ну, მეორე საკითხი ეს, ჩვენ შეგვიძლია უფრო მეტი ვთქვათ მის უფლებამოსილებაზე, როცა უსაფრთხოების სამსახურებზე და უსაფრთხოების ამ საკითხზე ვლაპარაკობთ. ნდობის ჯგუფის მანდატი კიდევ ერთხელ აჩვენებს იმ თეზის, რომელიც მე დასაწყისში ვილაპარაკე, რომ ეს სფერო, უსაფრთხოების სფერო ძალიან ბევრ შემთხვევაში რჩება საპარლამენტო კონტროლს.
მიღმა, მაგალითად დობის ჯგუფით ადოს და უსაფრთხოების სფეროს, სფეროს საქმიანო, საიდუმლო საქმიანო და სპეციალურ პროგრამებს ზედამხედველოს, თუმცა არის მაინც არსებობს ეს პრობლემები, რაც ინფორმაციის უდომას შეეხება, მაგალითად შეუძლია დობის ჯგუფს მიიღოს ინფორმაცია ფარულ ფორმებზე და მეთოდებზე ამ თავდაცვითი უსაფრთხოების სფეროს შემავალი ორგანოების, მაგალითად ოპერატიულ ტექნიკურ სააგენტოსთან მიმართებით მისი მანდატი იმდენად ვიწროა, რომ ფაქტობრივად ოპერატიულ ტექნიკური სააგენტო მიღმარჩება საპარლამენტო კონტროლის. მე აღნიშნე ის, რომ შეუძლია ვიზიტები განახორციელოს ამ ორგანოებში მონიტორინგის მიზნით დობის ჯგუფმა, თუმცა ამ ვიზიტების შესახებ ის ვალდებულია წინასწარ ასნობოს იმ ორგანოს, ვის მონიტორინგისთვის მიდის და ახლა თუ წინასწარ უთხრა, რომ ახლა მოვდივარ შენთან და აბა დამხვდი, გაემზადე ყველაფერი გადამალე და სუფთა დამახვედრეო, ნუ მაშინ რაღაცაა, ხო, ამ მონიტორინგს. ასე რომ მთელი რიგი ხარვეზები არსებობს. მე ასევე ჩამოთვლი იმ უფლებამოსილებს, რომელიც დობის ჯგუფს 2019 წლის განმავლობაში არ გამოუთხოვია, არ გამოუყენებია. ვიზიტებზე უკვე ვთქვი, მას არც ერთი რეკომენდაცია არ გაუწია თავდაცვითი და უსაფრთხოების სექტორში შემავალი უწყებებისთვის. ანუ ფაქტობრივად ის მონაცემები, რასაც დობის ჯგუფი ამუშავებდა, იმ ინფორმაციებს, რასაც დობის ჯგუფი ამუშავებდა, შემდეგ უკრიტიკოდ იღებდა ხოლმე და არავითარი წინსვლა, არავითარი მოდიფიცირება ამ პოლიტიკის მას არ განუზრახავს 2019 წლის განმავლობაში და ნუ დიდად არც იქამდე, ახლა შემიძლია ვთქვა, რომ არც იქამდე გამოუდია ამითი. ანუ ფაქტობრივად პარლამენტი სუსის და საერთოდ უსაფრთხოების კონტროლის ნაწილში არის სტატისტი, ის მხოლოდ პასიური დამკვირვებლის როლს ინარჩუნებს და არ იყენებს მის ხელთ არსებულ წირ, თუმცა იმ მექანიზმებს, მაინც მექანიზმებს, რომლითაც შეუძლია გარკვეული გარდატეხა თუ არა ცვლილებები შეიტანოს უსაფრთხოების სექტორის საქმიანობაში. ხე, ამ ანგარიშზეც რო არის ლაპარაკი, ხო, რადგან ფორმა სხვა მომხსენებელმა ვრცლად ისაუბრა. აქაც აი ეს კითხვები არ გაჩნდება. არავინ კრიტიკულად ამ დოკუმენტს არ გაანალიზებს. ესე იგი, პრობლემა ცხადია ისიც არის, რომ სუსის ანგარიშის განხილვა დახურულ სხდომაზე გრძელდება, ანუ მოხსენება ღია სხდომაზეა და მეორე დებატები დახურულ სხდომაზე მიდის, მაგრამ არც იქ, არც ამ ფორმატში არავინ არ დასვამს აი ესეთ კონცეპტუალურ კითხვებს, რომელიც მაგალითად ბატონო პაატან დასვა, ან მაგალითად თამთამ დასვა, ხო? შეიძლება უმალ პარლამენტი კონკრეტული кейსებით დაინტერესდება, კონკრეტული საქმეებით და მასზე რეაგირებით, ვიდრე აი ესეთი ფუნდამენტური უშიშროების კონცეფციებით, ხო? ამიტომ ეს საკითხები, რომლებიც ხელისგულზედებს, სამწუხაროდ ვერ აღწევს საპარლამენტო ტრიბუნამდე და ისევ და ისევ აი ესეთი ექსპერტული თუ სამოქალაქო განხილვების სამოქალაქოსინ როცა ცადია მისი ადგილი უპირველეს ყოვლისა საკანონმდებლო ორგანოს მაღალი ტრიბუნა. მადლობა ვახუშტი, ნამდვილად კეთახმები და განმოზოგავდებდი მე. ნამდვილად დობის ჯგუფიც კაფიო გამოვლინება ზოგადად ჩვენთან დღეს არსებული საპარლამენტო კონტროლის, რომ პარლამენტი ფაქტიურად უარს ამბობს ხოლმე მისთვის მინიჭებულ ერთ-ერთ უმთავრეს კონსტიტუციურ ფუნქციაზე, რომ იყოს მაკონტროლებელი ორგანო,
რომელიც ანგარიშვალდებულების მექანიზმებით უზრუნველყოფს აღმასრულებელი ხელისუფლების ფუნქციების სწორად შესრულებას. სუსის შემთხვევაში ეს ძალიან კაფიოდ ჩანს და ბოლო ძალიან ასეთი ასევე ხილული მაგალითი იგივე საგანგებო მდგომარეობის პირობებში დეკრეტის დამტკიცების და მის გაგრძელების პროცესი იყო, როცა პარლამენტო ფაქტიურად ძალიან სამწუხაროდ უარი თქვა ესე სრულყოფილად განეხორციელებინა მისი როგორც საზნამხედველო ფუნქცია. ბატონო პატა, თქვენს მიმართ დასმულ კითხვაზე რომ გვიპასუხოთ, აი თვითონ კითხვაც საინტერესო არის ჩემი აზრით, რამდენად სწორად არის კონცეპტუალურად ესეთი კითხვა დასმული, როცა ვთქვათ უცხო ქვეყნის პერსპექტივიდან უნდა უყუროთ საკითხს და რაღაცა კონკრეტულ ჯგუფებზე აქცენტების გაკეთება, აი რამდენად სწორი არის ეს კითხვა და შემდეგ უკვე თვითონ შინ არსობრივადაც რომ გვიპასუხოთ. დიდი მადლობა, მართლაც მნიშვნელოვანი კითხვა. მე გესმით ხო ჩემი? მოკლედ საქართველოს ყავს ჩემი ხმარწმენით ერთადერთი მტერი, ეს არის რუსეთი. რუსეთი დაინტერესებულია მართლა საქართველოს იყოს დესტაბილიზირებული, არ იყოს შეკრული სახელმწიფო და მეტად იყოს დამოკიდებული შესაბამისად საბოლოო ჯამში რაღაც რუსულ პროექტზე, რასაც რუსეთი ასე იოლა და რამდენად იოლა არ ვიცი, მაგრამ ამდენად ეფექტურად ახორციელებს ახლა უკრაინაში, ბელორუსიაში და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ანუ მას უნდა როგორმე საქართველოს დააბრუნოს რუსულ ორბიტას. დანარჩენი ყველა სახელმწიფო და დისამუნებით ვიკამათებდი იგივე თქვენთანაც ამ ფორმაში, სხვაგანაც არა ეხლა ბუნებრივია სხვა დროს, მაგალითად ყველა დანარჩენ სახელმწიფოები, როგორც აზერბაიჯანი, ჩვენი მეზობელი სახელმწიფო, აზერბაიჯანი, თურქეთი და სომხეთია, ყველა დაინტერესებულია პირიქით სტაბილურ მდგრად განვითარებულ საქართველოში. იმიტომ რომ სწორედ ასეთ საქართველოსთან შეიძლება მათ თავის ინტერესების რეალიზაცია მოახდინონ. ვაჭრობა, ნავთობსადენი, გასადენი, უამრავი საკითხები. ანუ არც ერთი მეზობელი არაა დაინტერესებული საქართველოს იყოს მოწყვლადი სახელმწიფო გარდა ერთ სახელმწიფოსთვის ამას ახორციელებს რუსეთი. შესაბამისად, დღეს ახლა რუსეთი ვერ დაიწყებს თავისი ხალხით რუსეთის ქებადიდებას, აგამოვა. იმიტომ რომ არაპოპულარულია რუსეთი. ანუ სხვა რა მეთოდებით უნდა მუშაობდეს რუსეთი და მუშაობს და ეს ჩანს. ეს არის სწორედ რასაც მე შევეხედა თამთამრაზე ცილაპარაკა უფრო დაწურებით. ეს არის ჩვენი ყველაზე მოწყვლადი მომენტები დღეს არის ეთნიკური და რელიგიური საკითხები, სადაც ჩვენ დომინანტი ერი ქართველი გვარით, ეროვნებით ქართველი მართმადიდებელი არის წამყვანი ფაქტორი, ხო დანარჩენები უნდა ანგარიშს უწევდნენ ამას ყველაფერს. აი ამაზე მუშაობს დღეს რუსეთი. საქართველოში დღეს შეიძლება ორი რამე აფეთქო. უკვე აფხაზეთი და საქართველოსეთი აფეთქებულია, ამას უკვე რაც არის ეს არის შეხედავთ უკვე კარგად და აქ სხვა პრობლემებია და ეს უკვე ისტორიულია და ცალკე შეიძლება ამას დიდ ხანს ლაპარაკი, მე ვლაპარაკობ და სხვა დროსაც შემდეგ ვლაპარაკო. ეხლა მათ აქვთ ორი მომენტი, ეს არის ეთნიკურ საკითხებზე, როგორმე წამოაგონ საქართველო, აზერბაიჯანულ ან სომხურ საკითხებზე და პლუს ყველაზე უფრო სერიოზული ეს არის ოკეანე, ეს არის ისლამის საკითხი. ეხლა მე მართლაც თემ ჩემს ხორებას ვუცავდი რელიგიუმთეროსებს და შემდეგ და მე ხასას მე ვიტყვი შეიძლება არასწორი იყოს, მაგრამ ისლამი არ არის ეგოელთა მოწმეები რა. თუ იმას ჩაგრავდნენ და ჩაგრავდნენ, ეს უ სხვა არ ვიდრე ისლამი. ასე რომ ცეცხლს ნუ ვეთამაშებით და ვიღაც ამას ძალიან კარგად აკეთებს. ეს ანტითურქული პოლიტიკა, ეს ანტიირანული პოლიტიკა, რა მოხდა ახლა მარნეულში, როგორც კი რაღაც აღმოჩნდა იქ ვირუსი, როგორ უცებ წამოვიდა ტალღა ანტიაზერბაიჯანული კამპანიისა. და ხელისუფლებიდან გარდა ნავერიანისა, რომელიც ადგილობრივი დეპუტატია და ალბათ ვიღაცა მოთხრა ხმა მოიღო ბოლოსო, არავის ხმა არ მოუღია. მთელი სამინისტრო არსებობს, ხელფასებს იღებენ ამისათვის. ხმარავილას არ მოუღია რასაზღრობა, რა ტალღა იყო იქ, მით უმეტეს საგანგებო მდგომარეობა შევარდა, თამთან მქონდა კიდევაც პატარა ესეთი სუბგიკამათი და სონსორის შენიშვნები მომცა. საგანგებო მდგომარეობას კი ვერ გამოვიყენეთ იმისათვის, რომ რაღაცნაირად გვეთქვა, რომ არ შეიძლება, თუ საგანგებო მდგომარეობას არ შეიძლება ასეთი აღვირახსნილი ანტი რაღაც ესეთი ეთნიკური კამპანია და რაღაცები. აი ამაზე ძალიან ეფექტურად მუშაობენ. და რა თქმა უნდა, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. რა გახდა მართლაც ბოლოს და ბოლოს აჭარაში მეჩეთის აშენება 15 წლით ეს თემა დახურული იქნებოდა და პირიქით თუ არ აშენებ ეს გრძელდება და გრძელდება სცენები იმდენად უჭკუო სიტუაცია იმდენად აბსოლუტ წინ და უხედავ ნაბიჯებს დგავენ ამიტომ მე მგონი რომ ეს არის ორი დიდი ნაღვი გვაქვს ჩვენ თუ ჩვენ ამ ხალხის ინტეგრაცია არ მოვახდინეთ ეს ხალხი მუდმივად იქნება მატარებელი გარედან შეიძლება მართული სიტუაციებისა იმიტომ რომ მას სხვა რაღაცა დარჩენია დაფხაზეთის და საფათოს მაგალითები შვენიერი მაგალითებია 1 2 5 10 სეპარატისტების გამო მთელი ერები მთელი ხალხი ოსები და აფხაზები ჩამოწერეთ იმათაქვია გავწიერეთ სეპარატისტებად, თუმცა ესე არ იყო ნამდვილად.
და ჩვენ შევქმენით ეს. ვიღაცები მართლაც ეხლა შეიძლება იყვნენ რაღაცა სისულელებს ლაპარაკობდნენ საქართველოს ტერიტორიაზე, მაგრამ ასეთი მშვიდი წყნარი ვითარება ყოველთვის აკაგზელდება და ვერ გაუგზლებს ამას მარტო სუსი. რგაუძებს ამას მარტო სუსი, თუ მართა სერიოზული წამოვა რაღაც, თუ ჩვენ ამიტომ შეიძლება საჭიროა. ჩვენ არა მარტო ამ ფორმატში, რა არის საქართველოს დღევანდელი, ვინ ვართ ქართველები დღეს, რა გამოწვევები გვაქვს, როგორ კარგად კომფორტულად ცხოვრობდით სიტყვაზე რამდენს უცნაური იყო სამზაგება, მართლმადიდებელ იმპერიაში ოდესღაც, შემდეგ ქართულ პროქართულ იმპერიაში სტალინისა და ბერიის დროს, ეს კომფორტული ზონები გაქრა. ჩვენ აღწპირისპირ ვართ სოფლიოს გამოწვევების წინაშე. ჩვენ ზუგს უკან არის მზარდი მოდერნისტული ძლიერი ღონიერი ისლამური სამყარო. ჩვენ ამ ჩვენ უკავდებით ამას ყოველთვის. ესა ჩვენი ხალხია, ჩვენი მოქალაქეები არიან და ჩვენ მათ ინტერესებს თუ კარგად გავითვალისწინებთ, არა, ეს ბუნებრივად მოდის ეს გამოწვევები და პირიქით. თუ შე გაითვალისწინებთ და მოახდინეთ მათ ინტეგრაციას, ისინი მოქალაქეები ხდებიან და ჩებიან. ამიტომ ელემენტარულ რაღაცეებზე უნდა გქონდეს ძალიან გულახდილი პირდაპირ საუბარი, აი ეს არა მარტო ამ ფორმატში უშიშროებასთანაც და ღია და ტელევიზიაზეც ყველა ფორმით, რომ ჩვენ ესე კომფორტულად დიდხანს ვერ იქნებდა რუსეთს აწყობს ეს რომ გასკდეს და მე ვიღაცა თქვას რომ ერთადერთი რუსეთია ჩვენი დამხმარე მართლმადიდებლური სამყარო და მე ესე მოხდება ჩვენი ხელახლა დატრიალება უკვე რაღაც მესამე იმპერიაში. ამიტომ მე მას გძნობ ამას საფრთხეს კარგად, მე გძნობ ჩვენს რესურსებს ხათო ჩვენ გქონდა რომ ვიდრე ვიყავი დამოუკიდებელი ხალხი ოდესღაც სამი სამეფო რო გქონდა და ასე შემდეგ ძალიან შორს მე არ მიყვარს შორს წასულებ რაღაცები, მაგრამ ქართულები უკავდებოდნენ ამ გამოწვევებს, როგორც ეთნიკურს, ისე რელიგიურს. მეზნაკლები წარმატებით, მაგრამ უკავდებოდნენ და ჩვენ გვაქვს ეს რესურსები და კეთილმინებოდ ამას დაუბრუნდეთ და დავანებოთ თავი საბჭოთა კავშირის ჩრდილებთან თამაშს, უშიშროებასთან და რაღაც აღაცებთან. ეს არაფერი არ გუშველის თუ სერიოზული ცუნამი წამოვა. მე მგონი რომ ამაზე საჭიროა მეტი სერიოზული ჟელობა. ძალიან დიდი მადლობა ბატონო პატა. ნამდვილად ამ ფონზე თქვენი პასუხის ფონზე კიდევ უფრო საგულისხმო არის ეს სუსის საპარლამენტო ანგარიში ის კონკრეტული ჩანაწერები, რომლებზეც ისაუბრა კიდევ თამთამ და ალბათ კიდევ ისაუბრებს, კიდევ უფრო პრობლემური არის და მე იმედს გამოთქვა უბრალოდ, რომ ესეთი შეფასება, ესეთი ხედვა მხოლოდ კომპეტენციის სიმწირის შედეგია და არა სხვა პრობლემების. თამთა შენ ხوار და ამატებდი ამ საკითხებზე და იგივე ის საბოლოო ჯამში საგანგებო მდგომარეობის პირობებში ამ რელიგიური თავისუფლების და თანასწორობის უფლებების კუთხითაც რომ გვიპასხო ამ საკითხთან ერთად. მადლობა გურო. ძალიან მოკლედ მინდა და მეთქვა აფხაზეთის და სამხრეთ ოსეთის თემაზე. ანგარიში ჭარბად არის ვთქვათ რუსეთზე აპელირება და მის გავლენებზე ამ რეგიონში, ხო, ვთქვათ იმ სუბსიდიებზე, სამხედრო წარმომადგენლობაზე, პოლიტიკურ გავლენებზე და ასე შემდეგ, თუმცა ის რაც საერთოდ არ ჩანს ანგარიში, ეს არის შერიგებაზე და ნდობაზე, ხო, ნდობის მშენებლობაზე მიმართული პოლიტიკა, რომელიც დღეს საქართველოს მთავრობის პოლიტიკის ნაწილია. ხო, დღეს რეალურად ჩვენ ერთის მხრივ ვართ და ოკუპაციის და არაღიარების პროცესში და ამ მიმართულებით ბევრი ძალისხმევა იწევა, მაგრამ ამავდროულად საქართველოს მთავრობას დეკლარირებული აქვს შერიგების პოლიტიკა, რომელიც გულისხმობს სწორედ რუსეთის მიღმა დავინახოთ მომხდარი კონფლიქტი და მხარეებმა რაღაცა ტიპის დიალოგის ფორმატების შექმნან და ერთმანეთის ვთქვათ ტრამვები თუ დღეს უკვე რაღაცა პოლიტიკური სუბიექტობა დაინახონ. აი ანგარიში მაგალითად კონფლიქტის ტრანსფორმაციაზე, შერიგებაზე სიტყვაც არ არის ნათქვამი, რაც კიდევ ერთხელ მიუთითებს, რომ შერიგების პროცესი მაინც ზედაპირული პროცესია, რომელიც შეიძლება დღეს სიმბოლურად აქვს ჩაბარებული რომელიმე უწყებას, მაგრამ ის სახელმწიფო უწყებების მიერ და პოლიტიკური კლასის მიერ ბოლომდე გაზიარებული და ვთქვათ პოლიტიკურად აღიარებული არ არის, ხო? იმიტომ რომ ვთქვათ სუსმა უნდა გაიაზროს, რომ ამ ანგარიშს კითხულობენ არა მარტო დეპუტატები ან რამდენიმე ექსპერტი, არამედ კითხულობენ ადამიანებიც, ხო? და მე არ ვიცი, როცა ვთქვათ აფხაზი ან ოსი ამ ანგარიშს წაიკითხავს, საკუთარ თავს დაინახავს თუ არა ამ ანგარიში მის ინტერესებს მათ შორის, ხო? ან ის რომ ამ რეგიონებში გარკვეული პოლიტიკური და სოციალური პროცესები ავტონომიურადაც მიმდინარეობს და ბოლო პროცესები ამას აჩვენებს. ცხადია, რუსეთის გავლენები არის ძალიან ძლიერი, ძალიან ორგანიზებული და ინსტიტუციონალიზებული, მაგრამ აქ არსებობს დამოუკიდებელი პოლიტიკური პროცესები, რომელიც ჩვენ ასევე უნდა დავინახოთ. და სწორედ ამის არ დანახვა და საბოლოოდ ამ ხალხის და მათი სუბიექტობის არ დანახვა არის ერთ-ერთი ძალიან სერიოზული პრობლემა, რომელიც კონფლიქტების მოგვარების გზაზე გვაქვს. ჩემთვის მთავარი კითხვა, რომელიც რაც მართლა რაციონალობის და გონივრულობის საკითხს ეხება, ეს არის
რატო არ მოხდა აფხაზეთის და უსეთის გამოცდილების და ამ ტრამვის გამოცდილ ამ ტრამვის გამოყენება, ვთქვათ, ინტეგრაციის პოლიტიკაში? იმიტომ რომ მართლაც ის შეცდომები, რომელიც ვთქვათ 90-იან წლებშიც და მანამდე ჩვენმა ისტაბლიშმენტმა დაუშვა, დღეს ჩვენ ვხედავთ, რომ ის თითქმის იგივე გზას ადგას სხვა ეთნიკურ უმცირესობების მიმართაც, ხო? ნაცვლად იმისა, რომ ამ მარცხს, რომელიც ჩვენ 90-იან წლებში ამ რეგიონებთან დაკავშირებით დაუშვით, როდესაც სწორედ ეს პოპულისტური ეთნოცენტრიストული რიტორიკა და მიდგომები ქონდა, ხო? ნაცვლად იმისა, რომ რათა ინკლუზიური პოლიტიკა გვეწარმოებინა, დღეს ფაქტიურად ჩვენ იგივეს ვაკეთებთ, ან აგრესიულ ეთნოცენტრიზმზე, ეთნორელიგიურ ნაციონალიზმზე დგავართ და სინამდვილეში სწორედ ამ რიტორიკით, რომელიც ინსტიტუციონალიზებულიც არის როგორც თავში, თქვი, უფრო ფართესაფთნო, ან უფრო დიდ საფრთხეებს ვქმნით სახელმწიფო უსაფრთხოებისთვის. ანუ როდესაც შენ ქმნი ყველა მიზეს იმისთვის, რომ კონკრეტული სოციალური ჯგუფი გაირიყოს და მან არიგზნოს, რომ ის არის ამ პოლიტიკური სივრცის, ამ სოციალური სისტემის ნაწილი, ხო? როდესაც ხდება მისი უფლებების ჩამორთმევა, ღირსების შელახვა, სწორედ ეს არის პირველ რიგში რადიკალიზების ან რაცა საბოლოო პოლიტიკური იზოლაციის საფუძველი. როგორ შეიძლება ეს იყოს უსაფრთხოების პოლიტიკის მთავარი მექანიზმი დღეს? ჩემთვის ეს არის მართლაც უსაფრთხოებასთან დაპირისპირება რეალურად, ხო? იმიტომ რომ ეს ანგრევს სახელმწიფო მთლიანობას და იმ შეჭიდულობას, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ერთობისთვის. კიდევ ერთი საკითხი, რომელზეც მინდა რომ ახსენე, აი, როდესაც ეთნიკურ უმცირესობებს ამ შუღლის გაღვივებას და სეპარატიზმს ლაპარაკობს ანგარიში, ფაქტიურად არ ახსენებს სათხედავს ტრებს, იმიტომ რომ ის ერთის ხრო მეზობელ ქვეყნებს მოიხსენიებს პარტნიორებად, ეს ძალიან სწორია, ცხადია, ხო, თქვა იგივე სამხრეთ კავკასიაში ჩვენს მეზობლებს, მაგრამ ის კაფეოდ არ ლაპარაკობს, თქვა, რაღაცა ტიპის რუსულ გავლენებზე და მექანიზმებზე, ამაზე არ ლაპარაკობს, არც რაღაცა ტიპის, თქვა, რელიგიურ ფაქტორებზე და უბრალოდ ეს რაღაცა კონსპირაციის თეორიები და მტრის ხატის შექმნით რაღაცა დაძაბულობებს ქმნის, რომელსაც არ ამაგრებს არც კვლევაზე, არც მონაცემებზე დაფუძნებული ინფორმაცია და მშელობები და რომელიც ბუნებრივია, რომ აი ისევ აი ამ რაღაცა კონსპირაციულ მიდგომებს ადლერებს და ქმნის რა სერიოზული პრობლემაა. თქვენი კითხვა იყო იმ ბოლო პერიოდის ამ პანდემიების დროს, ხო, შელობა და მართლაც ის განცხადება, რომელიც ბატონმა გახარიამ გააკეთა, რომ ჩვენ ვართ მართლმადიდებელი სახელმწიფო, იყო ძალიან სერიოზული შეცდომა. ჩვენ ვნახეთ, რომ პანდემიის დროს, თქვა, სხვადასხვა რელიგიურმა ჯგუფებმა ძალიან მაღალი სამოქალაქო და სოციალური პასუხისმგებლობა აჩვენეს, დააკეტეს ეკლესიები, მეჩეთები. ხო, და როდესაც ამ ფონზე შენ ვთქვათ ასეთ განცხადებას აკეთებ და მთელი ეს პერიოდი იყო ღია ლოიალობის, ღია პრეფერენციების ჩვენება ეკლესიის მიმართ, რომელიც ხო რათა პოლიტიკური შინაარსიც ჰქონდა უკვე მას, ბუნებრივია, რომ ეს ისევ აი იერარქიებს, რომელზეც მე თავში ველაპარაკე, ქმნის. სამწუხაროდ სახელმწიფოში არ არსებობს არავინ, ხო, რასაც პრემიერი უშვებს ასეთ შეცდომას, ძალიან რთულია სხვა რამეზე ვილაპარაკოთ, რომელიც სწორედ აი გამაერთიანება რიტორიკა შემოიწ და თანასწორობის რიტორიკა შემოიტანს. ბუნებრივია, როცა მე ამ ერთობაზე ვლაპარაკობ, აქ დღეს ჩვენი იდენტობების ჯგუფებს ვლაპარაკობ, მაგრამ უფრო ფართ ერთობაზეც ვლაპარაკობ და აქ სოციალური და კლასობრივი საკითხები ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი და ფუნდამენტურად მნიშვნელოვანია. ხო, შესაბამისად ამ პროცესშიც ჩვენ ისევ დავახარისხეთ ჩვენი ეთნიკური რელიგიური ჯგუფები და ისევ აი ეს გამრიყავი რიტორიკა გამოვიყენეთ გამერთიანებელი რიტორიკის ნაცვლად. და ხო, შეიძლება ითქვას, რომ აი ეს პრაქტიკა, მიუხედავად იმისა, რომ თქვათ იგივე ჩვენი ინტეგრაციის და სამოქალაქო თანასწორობის სტრატეგია ისე რაფინირებულია და დახვეწილია, ხო, აი ესეთი მესიჯებისგან, პრაქტიკაში ეს ესე არ არის და პრინციპში შეიძლება ვთქვათ, რომ იგივე შერიგების სამინისტროს პოლიტიკური გავლენები არის უკიდურესად დაბალი, რასაც მათ შორის მაგალითად აჩვენებს ის, რომ აი ეს საკოორდინაციო საბჭოში, სამუშაო ჯგუფში, რომელიც ახორციელებს, ხო, ინტეგრაციის პოლიტიკის კოორდინირებას, სახელმწიფო საფრთხეების სამსახური არ არის და მხოლოდ რამდენიმე თვის წინ დაემატა შინაგან საქმეთა სამინისტრო. ანუ ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ ძალაუფლების ცენტრი სწორედ სუშია და ზოგიერთ შემთხვევაში შსს-ში და ჩვენ ხედავთ, რომ ძალიან მნიშვნელოვან ფორმატებში ისინი წარმოადგენლები არ არიან. მაშინ, როდესაც პოლიტიკა და საბოლოო გადაწყვეტილებები სწორედ აი მუხილავ ველში მიიღება. ამიტომაც ეს გასაჯაროება უსაფრთხოების სამსახურის აი დიალოგში შემოსვლა, ის იქნება სამოქალაქო ორგანიზაციებთან თუ სხვადასხვა პოლიტიკურ ფორმატებში, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ რაღაცა ჩვენთვისაც განჭვრეტადი გახდეს და უბრალოდ მოისმინონ. ამიტომ მე მგონია, რომ აი ეს ასეთი პლატფორმების არარსებობა საბოლოოდ ისევ სულ აზიანებს, იმიტომ რომ ის ჩაკეტილი და რაღაცა თვითკმარი ინსტიტუცია ხდება.
დიდი მადლობა თამთა პრინციპში ჩვენ უკვე ნელა უნდა წავიდეთ შეჯამებისკენ საათ ნახევარზე მეტი არის ჩვენი დისკუსია მიმდინარეობს და რაღაცა შემაჯამებელი კითხვას საკითხს დავსვამ რაზეც თამთაც ბოლო ნაწილში საუბრობდა მაგრამ უფრო მეტად რომ შეჯამებისკენ წავიდეთ და თქვენი სამიო მოხსენებლის პოზიცია საინტერესო იქნება როცა საუბარი არის ეთნიკურ რელიგიურ ცირასობებზე რა როგორი სოციოეკონომიკური პოლიტიკით უნდა მოხდეს მათი ამ ჯგუფების ინტეგრირება და როგორი უნდა იყოს ამ შემთხვევაში სწორედ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის როლი ან საერთოდ უნდა იყოს თუ არა აქაც საინტერესო არის თქვენი პოზიცია პასუხი და საბოლოო ჯამში უკვე თქვენი თქვენი თემებიდან გამომდინარეობს რომ ნელა შევაჯამოთ უკვე ეს დისკუსიაც კარგი იქნებოდა ისევ ახუშტებ დავიწყოთ როგორც მიყვებოდით მადლობა. ესე იგი, ძალიან რთულია. მე ისევ ჩემი გადმოსახედიდან ვილაპარაკებ, რის გაკეთება შეიძლება. გარკვეულწილად ამას წინა ჯერზე, როცა მომეც შესაძლებლობა მაშინ შევეხე. სამწუხაროდ ისე ესმის ჩვენს კანონმდებლებს ეს საკითხი თითქოს გახდეს ექსკლუზიური თემა, რომელზე ექსკლუზიური წვდომის უფლება მხოლოდ და მხოლოდ სამკაც აქვს მთელს პარლამენტში. და ან ერთ კაც კომიტეტის თავმჯდომარის მეც არავის არ მიუწვდებოდეს ხელი უსაფრთხოების საკითხებზე და თუნდაც კი კითხებზე და თუნდაც თემების განხილვაში, ხო? თუ ჩვენ შევხედავთ სხვა ქვეყნების გამოცდილებას, ნახავთ, რომ უსაფრთხოების კომიტეტი, ის კომიტეტები, რომლებიცაც ეს საკითხი აღბარიათ, ერთ-ერთი ყველაზე აქტიური კომიტეტები არიან და ისინი ცდილობენ საკუთარი წვლილი შეიტანონ იმ გამოწვევების მართვაში თუ პასუხების გაცემაში იმ გამოწვევებზე, რომლებიც კონკრეტული ქვეყანა დგას. ჩვენთან მართლა ერთ კადზე დადის ხანდახან ეს საკითხი კომიტეტის თავმჯდომარეზე. მით უმეტეს, როდესაც აღმასრულებელ ხელისუფლებაში ვლაპარაკობთ მონსტრებზე, ინსტიტუტებზე ვსაუბრობ ხა ამ შემთხვევაში, პარლამენტშიც არანაკლები მონსტრები ყავს და ეგეთი მონსტრი სწორედ თავდაცვის და უშიშროების კომიტეტია. წარმოიდგინეთ, ის ზედამხედველობს თავდაცვის სამინისტროს, შინაგან საქმეთა სამინისტროს, სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს, დაზვერვის სამსახურს, სახელმწიფო დაცვის სპეციალურ სამსახურს. ანუ მისი ის სპეციალურ პენტენციურ დაწესებულებას იუსტიციის სამსახურს, ანუ მისი მანდატი არის იმდენად ფართო, რომ შეუძლებელია ერთმა კომიტეტმა ის მართოს. ანუ მანდატი იმდენად დიდი არის, შეუძლებელია ერთმა კომიტეტმა ეს გააკეთოს, ამიტომაც ძალიან ბევრი ქვეყანა ირჩევს გზას, კი არა, როგორც წესი ამას აკეთებენ, ეს საქართველო არის გამონაკლისი, როცა ერთ უწყებაში ხა ჩვენ ვამბობთ, რომ სუსი არის მონსტრი. და წარმოიდგინეთ, შს არის მონსტრი. და კიდე ცალკე თავდასხმა ჩემს მიერ ჩამთვლილი ორგანოები ამათ რომ ერთი ზედამხედველი ეყოლებათ იმას რა რესურსი უნდა გააჩნდეს რომ ეს გააკეთოს. ანუ წარმოუდგენელია, ხო? ერთი ჭკვიანი მოაზროვნე ამბობდა რომ სისტემის ანალიზი მოითხოვს იმ ენერგიას, რა ენერგიაც ამუშავებს იმ სისტემას, რომლის ანალიზის ჭირდება იმ კონკრეტულ შემთხვევაში, ხო? აი და ეს გარკვეულწილად მართალია რა. ჩემი გამოცდილები და ყოველ შემთხვევაში ეს სიტყვები როგორც სიმართლე ისე მოსჩანს. აი ამაზე დაყნობით შემილია თქვა, რომ ფაქტობრივად თავდაცვის და უშიშროების კომიტეტი ვერავითარ კონტროლს ვერ განახორციელებს. და არა თუ ანუ თავი რომ დავანებოთ პოლიტიკაში, ანუ მან ხომ ალაპარაკი მაგრამ იმაზე არ არის რომ კონტროლი განა შეამოწმო, აქ ლაპარაკია კონტრიბუცია შეიტანო პროაქტიული და ვერ შეძლებს. შეუძლებელია ეს გააკეთოთ და იმას ვამბობდი რომ ბევრი ქვეყანა აკეთებს რომ ორად ყოფს
ანუ ორი კომიტეტია, რომელიც სათავე თავდაცვა ცალკეა და უსაფრთხოების სექტორის შინაგან სამართლისა და უსაფრთხოების სექტორის. ზოგი ქვეყანა უფრო შორს ასწრებს და სამი კომიტეტით აკონტროლებს ამას და ჩვენ სამწუხაროდ ყავს მონსტრი კომიტეტები ერთი მხრივ, აგარჯად იურიდიული კომიტეტი შემილი, ადამიანის უფლების კომიტეტი შემილი და დავასახელო და მეორე მხრივ კომიტეტი რომელიც არაფერს არ აკეთებს. აგარჯად დიასპორის კომიტეტი რომელიც არავინ არის დედამიწის ზურგზე რა ფუნქცია აკისრია რა. ამიტომ აი სანამ ესეთი გაურკვეველი ვითარება არის და წარმოიდგინეთ რა ხდება, აი ჩვენი პარლამენტის სტრუქტურა მუშაობს 25 წლის წინანდელი სტრუქტურა, 25 წლის წინ როგორც განისაზღვრა ეს კომიტეტების და ესე იგი მათი აპარატების სტრუქტურა, ისე მუშაობს დღემდე. მაშინ როცა გამოწვევები ასებითად შეიცვალა და სფეროები ასებითად დისტანცირდა ერთმანეთისგან და პირიქით რაღაცები ერთმანეთთან დაახლოვდა და ეს რაღაცა რადავარქვა არც ვიცი ინტელექტუალური სიზარმაცე პარლამენტის რაც გამეხატება იმაში რომ მოდი ხა რაც არის მუშაობს და ხელს არ მოუკიდებ ამას. Но саболо ჯამში აზარალებს სწორედ პოლიტიკურ ცხოვრებას ქვეყანაში და აზარალებს მათ შორის უსაფრთხოების სექტორში სამოქალაქო კონტროლს. იმიტომ რომ არასამთავრობო ორგანიზაცია და აქტივისტები სუს ვერ გააკონტროლებენ. მისი სპეციფიკიდან გამომდინარე უბრალოდ ინფორმაცია და წვდომა არ აქვს. ერთადერთი ვინც რჩება აკონტროლებლად დემოკრატიული კონტროლის განხორციელების შესაძლებლობა ვისაც აქვს, ეს არის პარლამენტი. და პარლამენტს ამის არც სურვილი აქვს, არც რესურსი აქვს და არც საკმარისი ინსტიტუციური მექანიზმები არ აქვს რა. მიუხედავად იმ წინ გადადგმული ნაბიჯებისა, რაც 2018 წლის ბოლოს მოხდა რეგლამენტში განხორციელება, თუმცა იმის იმპლემენტაცია ძალიან სრულად მიდის აი ამ ნაწილში. ნამდვილად ვახუშტე, ინსტიტუციურ თვალსაზრისით კარგი შეჯამება იყო ეს და პრინციპში ინსტიტუციურად კარგად დახატე შენ ეს სურათი რაც არსებობს, რაც ნამდვილად მიემართება არ მარტო სუსის პრობლემას, ასევე გავყავართ ზოგადად უფრო ფართოდ პოლიტიკურ კონტექსტზე, სადაც ნამდვილად მიხვდეთ იმისა რომ ჩვენ საპარლამენტო რესპუბლიკის მოდელზე გადავდით, ამას არ მოყოლია პარლამენტის გადავდივართ პარლამენტის ფუნქციური და შინაარსობრივი გაძლიერება, იგივე ეს კომიტეტების და მათ შორის უკვე შინაარსობრივად მათი მხარდაჭერა და გაძლიერება იმ კუთხით, რომ ყავდეთ ძლიერი აპარატი, ჰქონდეთ ექსპერტიზა და შეძლონ ეფექტურად მათი მიერ დაკისრებული კონსტიტუციური მოვალეობების დაკისრება. Ну, ცალკე თემა ცხადია, პოლიტიკური ნება რამდენად არსებობს დღევანდელ პარლამენტში და იმ შემთხვევაში, როცა ეს ძალაუფლებაზე შეგნებულად ხდება უარის თქმა, და ვიღაც სხვაზე გადადის ეს დელეგირებული ძალაუფლება, ცხადია გადასული ძალაუფლება კიდევ უფრო სახიფათო ხდება იმ ორგანოში და ამ შემთხვევაში სუსი არის საუბარი, რომელიც ამ არსებული მექანიზმებითაც კი ბოლომდე არ იყენებს არსებულ მექანიზმებს კი პარლამენტი, ცხადია ეს სერიოზული საფრთხის შემცველია უკვე უსაფრთხოების სამსახურების მხრიდან ძალის გადამეტების თუ სხვადასხვა რისკების. ბატონო პატა, თქვენც რომ მოგისმენთ, ისე წინა კითხვა ასეთი იყო, სოციოეკონომიკური პოლიტიკა როგორი უნდა იყოს ამ შემთხვევაში გენდერულ რელიგიურ ეთნიკურ უმცირესობების ინკლუზიასთან დაკავშირებით. ხო, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერს მოიცავს. სიმართლე გითხრათ, ეხლა თოთ პარადოქსულ რაღაცას ვიტყვი, სუსი, საკმაოდ სუსტი სტრუქტურაა. თუ პოლიტიკოსები მას აკონტროლებენ, სუს პირი არ აქვს, ის ვერ ლაპარაკობს, მაგრამ ხოლმე ხელები აქვს. ის ვერა, მე ისინი პირად მე ვერ მებძოთ, მე ვერაზროს. პირი კი შეიძლება ყოველთვის პატივისცემი დამოკიდებულება იყოს თქვენობით, ესე ისე არაზროს ჩემ წინააღმდეგ არ გამოდიოდნენ. ჩემ წინააღმდეგ გამოდიოდა სხვა სამინისტროები, მე ამას გზნობდი პირდაპირ, როგორ ამუშავებდა, როგორ მუშაობდნენ სუსი და როგორ იქიდან, როგორ ჩემ წერილებს, როგორ პასუხობდნენ სხვა სამინისტროდან. ანუ იგივე საპატრიარქო, მაგალითად, როცა მე ტიპერო დავიწყე რეგიონალური და უმცირესობის ენების ქარტიაზე მუშაობა, ჩვენ დიდი ხანია ვალდებულება აღებული გვაქვს და სიტუაციაზე ყველა და დღემდე არ აგვაქვს რატიფიცირებული და ხელმოწერილი არა, თუმცა 97 წელს 18 წელს ჩვენ უკვე ამის გამო ევროსაბჭოში ყველაზე ადრე მიგვიყვეს ვიდრე სომხეთი და აზერბაიჯანი, მაგრამ მე გავაჩერეთ. არა და ყველაფერი პირობები გვაქვს. აი ეს სხვა თემაა. მოკლედ როცა მე ამაზე მუშაობა დავიწყე,
უცებ ჯერ ქვია საპატრიარქო და ამერიკეს, იმიტომ რომ ანასობება მაქვს, იცით კონტაქტები ქონდა, ქსალოდ რაღაცები და ამიტომ შენ ამაზე მუშაობ, საიდან გაიგეს მათ? და მე ვიგავიგე როგორ იყო და მე რიქედან საპატრიარქოს სუსმა გამომიგზანო საპატრიარქოს ერთ-ერთი პროფესორის ფუტკარანტის წერილი, თუ არ შეიძლება ამ ზაკეთება. ანუ სხვადასხვა მეთოდებით იბრძვიან, თვითონ ბზოლა შეუძლიათ მათ. ამიტომ პასუხი თქვენ კითხვაზე არის, თუ პოლიტიკოსი დგას თავის ადგილზე, სუსი არის ჩვეულებრივი სამსახური. მე მარტო ერთმა მინისტრმა მოახერხე ამის მართვა, მაგრამ ვინაიდან მარტო მე ვიყავი, ამიტომ უკვე ჩემი თქვი მიცომეთეს პოლიტიკურ კონტექსში შეიცვალა არჩევნები რაღაცები და ამიტომ თორაც მე ვერ გამაგდო ვერავინ, მე წავედი მხოლოდ იმიტომ რომ არჩევანი მქონდა რესპუბლიკურ პარტია და ან მინისტრო ბარსაროცკი ჩვენ ცუდი მინისტრი იყავიო. ანუ უკვე მე სხვა მიზეზებს გავო. ანუ შეუძლებელია პოლიტიკოსმა, რომელიც იცის თავის ადგილი, არის კომპეტენტური, თვლის რომ არის კომპეტენტური და იბძვის თავისი იდეებისათვის, შეუძლებელია მას სუსი მოერგოს, ეს გამორიცხული. ამიტომ თავარი არის პოლიტიკური კონტექსტი და ქვია ვახუშტი მას გაკუწილა და ამაზე საუბრა. ვიდრე არ გადავართ, ვიდრე პარლამენტი არ იქნება პარლამენტი, დემოკრატიულ სახელმწიფოს წამყვანი ორგანო, მანამდე სუსიც იქნება არაადეკვატური და სხვა ნებისმიერი სხვა სამსახურები. როგორც კი პარლამენტი იქნება მრავალპარტიული, დეცენტრალიზაცია იქნება ქვეყანაში რეალური, სუს უცებ მიეჩინება თავის ადგილი. მართა ლაპარაკი შეიძლება. იქ არიან კომპეტენტური ადამიანები, როცა არგუმენტებით ელაპარაკები, მართ ეს არგუმენტები ესმით და უკან იხევენ, არ გიტევენ პირდაპირ. გამორბათ ამის საშუალებაც კი არ აქვს, არც კონსტიტუციური და არც არანაირი საშუალება არ აქვს. მე მათ არ თვლი თავარ მონსტრად გულახდათო, გაი თავარ მონსტრად თუ ისორეთ, რაც ვახუშტი მილაპარაკა თუ გიდი კომიტეტს, რომელიც არის პარლამენტში და ასე ფეხებქვე შედება და ყველაფერს უსურვებს. ესაა პრობლემა იქ. ამიტომ მე მგონი რომ დემოკრატია ეს რეფორმები ჩატარდეს ქვეყანაში, პირველ რიგში ეს პროპორციული სისტემა დაშენდა, მე დარწმუნებულია რომ ამაზე შეიძლება ჩვენ გავიდეთ ამ მიმართულებით. თვითონ სუსის რეფორმა მე მიმაჩნია რომ იქ ასე ქვემოდან ვერ დაიწყება, უნდა დაიწყოს ზემოდან. რაც შეეხება რელიგიურ და ეთნიკურ რაღაცებს, რა თქმა უნდა, მათ უკავდა სპეციალისტები, მათ სპეციალისტები არ აკავთ ამ მიმართულებით და ის რომ პოლიტიკოსი პოლიტიკა ვერ კარნახოს მათ, როგორ უნდა მოიქცეს, ისინი თვითონ აყალიბებენ პოლიტიკას და შესაბამისად როგორ წესია საფწუხაროდ ცნარია. ამიტომ უფრო თუ პოლიტიკაში ერებით, მაგრამ ჩაერიეთ კომპეტენტურად და იყავით კვალიფიცირებული კომპეტენტურები. მადლობა. თამთა. შენი შეჯამებაც რომ მოვისმენთ და წავდეთ. ვფიქრობ რომ 2015 წლის ამ რეფორმის შემდეგ მართლა საავთახმები ვახუშტის ნათქვამს, რომ პრინციპში ჩვენ რაღაცა ორი მონსტრი მივიღეთ, ხო? თუმცა შინაგან საქმეთა სამინისტროში უფრო მეტი რეფორმა დაიწყო, რასაც ვერ ვიტყვით სუსზე და პრინციპში ამ თემას რაღაცა ტიპის ტაბუ ადევს უკვე რამდენიმე წელია და სამწუხაროა ისიც, რომ მათ შორის სამოქალაქო სექტორიდან მისი რეფორმირების საკითხები ასე რადიკალურად დღის წესრიგში არ დგას, რაც ვფიქრობ, რომ გასაუმჯობესებელია გარკვეულწილად და რა თქმა უნდა მისი ინსტიტუციური რეფორმა სწორედ აი ამ ჭარბი და კონფლიქტური ორი კომპეტენციების ჩამოშორებას საჭიროებს და ცხადია ანგარიშვალდებულების გაზრდას როგორც საპარლამენტო ისევე სამოქალაქო პერსპექტივით. მაგრამ ინსტიტუციური ცვლილებების მიღმა მე ვფიქრობ, რომ ფუნდამენტურად მნიშვნელოვანია უსაფრთხოების კონცეფციის გადააზრება. ჩვენ ერთი გარემოება ჩვენ არ ვთქვით პრინციპში ის, რომ ეროვნული საფრთხობის საბჭოს დაფუძნებამდე პრინციპში ჩვენ არ ყავდა მაკოორდინირებელი რგოლი სახელმწიფო ხო სტრუქტურაში, რომელიც სუსის აი ყოველდღიურ ტექნიკურ სამუშაოს ხო რაღაცნაირ მართვას, კოორდინირებას ან ზედამხედველობას უწევდა, ხო? იმიტომ რომ თქვა იგივე როცა მე თავში ვისაუბრე უსაფრთხოების კონცეფციის გაფართოებაზე, რომელიც დღეს უკვე ბევრი მკვლევარი და საერთაშორისო ორგანიზაცია წერს და არაერთი ქვეყნის უსაფრთხოების სისტემა პოლიტიკის ნაწილია, ბუნებრივია რომ ამ ყველა საკითხზე უსაფრთხოების სამსახურები, რომლებიც როგორც წესი სადაზვერვო და ინფორმაციულ ანალიტიკურ საქმეებს წევენ, ისინი ამაში არ ერევიან, ხო? ეს არის კოორდინირებული სამთავრობო და სახალხო ეროვნულ დონეზე პროცესი, სადაც მათ შორის განათლების სამინისტროს, ჯანდაცვის სამინისტროს თუ სხვა უწყებების პოლიტიკები და დღის წესრიგები ამ დიდ მიზანთან მოდის შესაბამისობაში, ხო? და ჩვენ დღეს ხედავთ, რომ კარგახანია უსაფრთხოები, ანუ ასეთი მაკოორდინირებელი რგოლი ჩვენ
ამ რეფორმის შემდეგ არ გქონდა, ეხლა დაფუძნდა, მაგრამ ჯერჯერობით რა შედეგებზე მშელობა არის ძალიან რთული, მით უმეტეს რომ თუ არ ჩდები უსაფრთხოების სამსახურის უფროსი გახ, თუ გომელაური არა, შინაგან საქმეთა მინისტრი გახდა მის მაპატიად. ხო, ანუ მთავარი გარემოება არის ის, რომ ხო აი ესეთი მაკოორდინებლი ორგანო, რომელიც პოლიტიკურად ხედავს ამ საკითხებს და ინსტრუმენტად იყენებს სუსის სამუშაოს, ჩვენ თქვა და ესეთი ორგანო დიდი ხნის განმავლობაში რეალურად არ ყავდა. ამიტომ კონცეფციების გადააზრება ძალიან მნიშვნელოვანია, ეს მართლა ფუნდამენტური საკითხია. ანგარიში რო წაიკითხოთ, ღიად ჩანს, რომ მხოლოდ აი მილიტარისტული და ტერიტორიული მთლიანობის პერსპექტივით ხედავს უსაფრთხოებას, რაც სერიოზული გამოწვევა და სანამ აი შემობრუნება არ მოხდება, ვფიქრობ, რომ მხოლოდ ინსტიტუციური ცვლილებები ამას ვერ დაძრავს და ბუნებრივია, რომ ამ პროცესში ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ ეს აკადემიური მუშაობა, ხო? აბსოლუტურად დავითანხმები ბატონი პარატას მოსაზრებას, რომ დღეს ადიღებენ უსაფრთხოების სამსახურში მაღალი თანამდებობის პირებზე მყოფი ადამიანები განათლებას, ხო? სადაც როგორ ისტორიას ან რა ისტორიას კითხულობენ რომელი წიგნებით, ეს მართლაც საკვანძო საკითხია, მაგრამ თუ ჩვენ ისტორიას მით უმეტეს ეთნიკურ ჯგუფებზე აფხაზეთსა და სამხრეთ ოსეთზე ესე დავინახავთ, მაშინ ეს მართლაც ძალიან სერიოზულ პრობლემებს შექმნის. მე მთავარი აზრი, რომელიც მე მინდა რომ თქვა, ეს არის ის, რომ პრინციპში არავინ, არც პოლიტიკურმა ელიტებმა ხელი არ შეუწყო იმას, რომ ეთნიკური და რელიგიური უმცირესობების ემანსიპაცია, მათი ინკლუზია, ხო, წინ წასულიყო. გარკვეულწილად ჩვენ ხედავთ, რომ დღის წესრიგშიც კი ეს საკითხები ძალიან რთულად დგას და მე მაგალითად ვერ დავასახელებ პარლამენტში ვერც ერთ წევრს განსაკუთრებით მართველი გუნდიდან, რომელსთანაც შემიძლია თავისუფლად ლაპარაკი და მხარდაჭერის მოპოვება რომელიმე თემაზე, რომელიც ეთნიკურ და ეთნიკურ ან რელიგიურ უმცირესობებს ეხება. მე მახსოვს, როდესაც ბათუმის მეჩეთის საკითხზე ვიღაცებს ველაპარაკებოდით, ისინი ამბობენ, რომ იცი, შენ არ იცი იქ რა ხდება, ანუ ყოველთვის ეს რაღაც უმეცრების მისტერია, რომ არსებობს რაღაც, რაც იციან ჩინოვნიკებმა სუში, მაგრამ ჩვენ არ ვიცით, ხო? ეს მუდმივად ართულებს ამ პროცესების პოლიტიზირებას, კარგი გაგებით პოლიტიზირებას ვამბობ, რომელიც სწორედ ამ ადამიანების, ამ სოციალური ჯგუფების პოლიტიკაში შემოსვლას, მათი ხმის გაგონებას, მათი საჭიროებების, ინტერესების წარმოდგენას უკავშირდება, ხო? ამიტომაც სანამ ეს ჩვენი პოლიტიკური კლასი, ვთქვათ, ასეთი თვითონ არის ასეთი, არ ვიცი როგორ თქვა რა, ნაკლებად განათლებული, ნაკლებად სოციალურ ინტერესებს ორიენტირებული, ხო? ბუნებრივია, რომ ჩვენ აი ამ რაღაცა დაძაბულობაში ყოველთვის ვიქნებით. ამიტომ მე მაინც ვფიქრობ, რომ გამოსავალი ხადი არ უარყოფთ თავში, რაც თქვი, ინსტიტუციურ რეფორმებს, ამ პარადიგმების ცვლილებას. მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ თავად პოლიტიკის სტრუქტურის შეცვლა, მათ შორის ახალი პოლიტიკური ჯგუფების შემოსვლას, რომელიც მართლა პოლიტიკურ იდეალებზე დაფუძნებით ქმნიან დღის წესრიგებს და არა რაღაცა ინტერესებით, ხო, ეს იქნება ფინანსური, ეკონომიკური ინტერესებით, სხვა ტიპის ინტერესების მიხედვით. ანუ ეს ჩვენ გვჭირდება სრულად ახალი პოლიტიკა. ჯერჯერობით ასეთი პოლიტიკის ნიშნები არ ჩანს და ჩვენ აი მუდმივად ჩებით აი რაღაც გაუგებარ, რათა მოჯადოებულ წრეში, სადაც რაღაც ცვლილებების მიღწევა ძალიან რთულია. ჩვენ საერთოდ სახალხო ინტერესი არათუ უმცირესობების მიმართ, ანუ უმრავლესობის მიმართაც კი დაკარგულია, ხო? იმიტომ რომ დღეს მაგალითად ანტიკრიზისული გეგმა წარმოადგინა მთავრობა და ოპოზიციის დიდი ნაწილი საერთოდ ალაპარაკობდა სოციალურ ინტერესზე, ხო? ქვეყანაში სადაც ყოველი მეხუთე ადამიანი სიგარები ზღვარს ქვემოთ არის, სადაც დანაზოგი აქვს 80-82% დანაზოგიც კი არა აქვს, სადაც ყოველი მეხუთე ბავშვს ელემენტარულ სერვისებზე წვდომა არ აქვს და ეკონომიკური თანასწორობის მიხედვით პირველ ადგილზეა. ამ ქვეყანაში ოპოზიცია გამოდის და ლაპარაკობს სახალხო ინტერესებზე. როგორ უნდა ვილაპარაკოთ, რომ ისინი საერთოდ უმცირესობის ინტერესების დაყენება შეძლებენ პოლიტიკაში? ამიტომაც ანუ იდეალების და პერსპექტივების პრობლემა აქვს, მე ვფიქრობ, ჩვენს პოლიტიკურ სისტემას, რა თან შეკითხვა იყო ჩვენი ერთ-ერთი მომხსენებლის და ბუნებრივია ერთ-ერთი სმენელის და ბუნებრივია, რომ ეს უმცირესობებზე ასევე აისახება. თუ ჩვენ სწორედ სოციალურ ინტერესს და საზოგადოებრივ ინტერესს დავაბრუნებთ პოლიტიკაში, მაშინ ჩვენ აქ ნახავთ, რომ ეს სივრცე ასევე გაიხსნება ეთნიკური და რელიგიური უმცირესობების საზოგადოებრივი და სოციალური ინტერესებისთვის. მაგალითად, ჩვენ ნახეთ, რომ არნეულში აი ეს კიდევ ერთხელ მინდა რომ ხაზი გაუსვა ამას, ანუ ჩვენ სწორედ არადომინანტურ ჯგუფებში გვაქვს ძალიან საინტერესო სოციალური მოძრაობები, ხო?
ეს ხალხი ცდილობს გააფართოვოს მოქალაქეობის ის ჩარჩა, რომელიც დღეს ძალიან შევიწროებულია ეთნიკური და რელიგიური მარკერებით, ხო? დღეს აი ეს ყველა არ კიდევ ერთხელ არ იმდა რომ ჩამთვის ინ ცდილობენ ეს შეზღუდული მოქალაქეობა გააფართოვონ და თქვა რომ ჩვენც ვართ მოქალაქეები და შესაბამისად ჩვენც გვაქვს მორალური უფლება გავლენა მოახდინოთ პოლიტიკაზე, ჩვენი საჭიროებები დღესაც რიგში დავიყვანოთ და ასე შემდეგ. ჩვენ ამ ხალხს უნდა მოუსმინოთ. ძირითადად ჩემ ძირითად მიზანს სწორედ ამაში ვხედავ, გარკვეულწილად ცხოვრებისეულ მიზანს, რომ აი ამ ხალხის ხმის გაგონება შესაძლებელი გახდეს ამ პოლიტიკურ დღესაც, მაგრამ როცა დღეს ამას პოლიტიკური ჯგუფებიც კი არ უსმენენ, როგორ შეიძლება ვილაპარაკოთ, რომ ამ პროცესების მნიშვნელობას, ამ პროცესების ავთენტურობას გაიგებს ესეთი ძალიან ვიწრო მზერით დაფორმირებული ჩინოვნიკების სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში. ატომ მეც ვეთანხმები ბატონ პაატას, რომ ფუნდამენტური ცვლილებები ჩვენ სწორედ პოლიტიკურ სფეროში გვჭირდება. და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. თქვა იგივე მარნეულში ბოლო პერიოდის სოციალურ პროტესტებზე ნახეთ, ალბათ თქვენც დააკვირდით, სიგნალის აქცია დაორგანიზეს ეს ძალიან ძიმე გამოწვევებზე, რომელიც ამ რეგიონში და სუსმა დაიწყო საბოტაჟით გამოძიება ამ საქმეზე, ხო? რომელიც რა თქმა უნდა ძალიან არასერიოზული და ძალიან ძიმე პასუხია. ეხლა ყოველთვის სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა ყოველი მისი ნაბიჯი და მესეჯი უნდა წაიკითხოს რომელიმე უმცირესობის პერსპექტივიდან, როგორ იგრძნობდა მარნეულელი გლეხი თავს აი ამ გადაწყვეტილების და აი ამ საგამოძიებო პროცესის შემდეგ, ხო, რომელიც ყოველდღიურად სულ უფრო მეტად რიყავს, ხო, ამ ადამიანებს. აი ძალიან სამწუხაროა, რომ აი ეს მოკლედ ერთის ხრო ეს პოლიტიკური ძალიან პრინციპული და ფუნდამენტური პოლიტიკური კონცეფციები პრობლემურად არის დანახული და საბოლოოდ ალბათ ჩვენ საზოგადოებაშიც რაღაცა სოლიდარობის პრობლემა, აი ამ გაყინულ ვითარებას და უძრაობას ხელს უწყობს უმცირესობების მიმართ. მადლობა თამთა. უკვე 2 საათი არის ჩვენ დისკუსიის მოხსენებების რეჟიმში ვართ და რომ შევაჯამო უკვე მეც, ნამდვილად ჩვენ ბევრ საკითხზე საუბრეთ, თუმცა როგორც დასაწყისში ვთქვი საუბრის, არ გქონდა იმის ილუზია, რომ უსაფრთხოების საკითხებთან დაკავშირებით ჩვენ სრულყოფილად მიმოვიხილავდით ყველა ასპექტს, ყველა პრობლემას და ამიტომაც ზოგიერთი კითხვა, რომელიც ჩვენ მივიღეთ სამწუხაროდ, ვეღარ გამოვეპასუხებით მათ, მაგრამ იმეც ვიტოვებ, რომ ეს დისკუსია აქ არ გაჩერდება და გადაიზრდება ნამდვილად უფრო ფართო დისკუსიებში, მათ შორის ინსტიტუციური ფორმაც უნდა ქონდეს მას და გადავიდეს ყველაზე საჭირო ორგანო ამისთვის, ნამდვილად არის პარლამენტი და იდეალური ორგანო არის პარლამენტი ასეთ საკითხებზე მსჯელობისას, თუმცა აუცილებელია ნამდვილად აქ ყველამ ვახსენეთ, რომ ეს დისკუსიები რეფორმის თუ ცვლილებების პერსპექტივებზე მსჯელობა უნდა იყოს ფართო და ინსტიტუციურ საკითხებთან ერთად ზოგადი პოლიტიკური ველის გაჯანსაღების თაობაზეც უნდა მიდიოდეს მსჯელობა. ნუ გაჯანსაღება კიდე უფრო შებრბილი სიტყვა იყოს, რადიკალური განახლებაც შეიძლება საჭირო იყოს და ასევე აუცილებელია რა თქმა უნდა თვითონ უსაფრთხოების საკითხებზე უსაფრთხოების კონცეპტუალურად ახლებური ხედვების შემუშავება, მის შემოტანა, რომ ამ მილიტარისტული, კონტერორისტული რიტორიკის თუ პოლიტიკიდან на упро метад инклюзиазе თანაცხოვრებაზე დაფუძნებული მიდგომებით ვიხელმძღვანელოთ, რომლის მიზანიც არა თავისთავად უსაფრთხოება, თავისთავად მიზანი იქნება და ხატული, არამედ უსაფრთხოება როგორც ერთ-ერთი წამყვანი ინსტრუმენტი ჩვენი მოქალაქეების, ინდივიდების თუ კონკრეტული ჯგუფების კეთილდღეობის უზრუნველსაყოფად. მე ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ყველა იმ ადამიანს, ვინც მთელი ეს პერიოდი გვისმენდა, კითხვები გამოგგზავნა, მოსაზრებები დააფიქსირა. და ცხადია, განსაკუთრებული მადლობა მომხსენებლებს ძალიან საინტერესო აზრებისთვის, კითხვებზე პასუხებისთვის, ჩართულობისთვის და იმის გამო ვთქვა, რომ ამ თემებზე მომავალშიც გვექნება ჩვენ დისკუსიის შესაძლებლობა. დიდი მადლობა და ნახვამდის. მადლობა.